საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. საქართველოში განათლების რეფორმის სხვადასხვა ეტაპზე პროფესიული განათლება ხან ხდებოდა მინისტრების გზავნილების მთავარი აქცენტი, ხან საერთოდ არაფერი მიცოდით რა იცვლებოდა სისტემაში. ბევრი ცდის მიუხედავად, პროფესიული განათლება მაინც ვერ გახდა ისეთივე პრესტიჟული, როგორც უმაღლეს სასწავლებელში ცოდნის მიღება. რეალურად რა პროფესიებს ეუფლებიან კოლეჯებში, რამდენად ხარისხიანია იქ მიღებული განათლება, დასაქმების რა პერსპექტივა უჩნდებათ ახალგაზრდებს და რა მთავარი გამოწვევები რჩება სისტემაში, დღეს სწორედ ამაზე ვილაპარაკებთ რეალურ სივრცეში. მით უმეტეს, რომ ერთ კვირაში ქვეყანა პროფესიული განათლების დღეს აღნიშნავს, რომელიც სწორედ მის პოპულარიზაციას ემსახურება. სასწავლო წელი მთავრდება, სკოლებში სულ ერთ კვირაში არდადეგები იწყება და ძალიან გვინდა ეს გადაცემა დაეხმაროს სხვადასხვა საფეხურის მოსწავლეებს სწორ არჩევანში და იქნებ იმ შესაძლებლობაზეც დაფიქრდნენ, რაზეც საერთოდ არ უფიქრიათ. მე მივესალმები ჩემი გადაცემის სტუმრებს, ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. ქალბატონო ირინა, პირველი კითხვა თქვენთან. მაინც რა პროფესიების არჩევის საშუალება ექნებათ მოსწავლეებს? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო თემაა. პირველ რიგში მოსახლეობას უნდა უთხრათ, რომ სპექტრი პროგრამების, რომელიც პროფესიულ განათლებაში შეგვიძლია ავირჩიოთ, არის ძალიან მრავალფეროვანი. დაახლოებით 100-მდე პროფესია, რომელიც შეგვიძლია ავირჩიოთ, ეს გახლავთ ტურიზმის, სოფლის მეურნეობის, მშენებლობის, საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით და ეს პროფესიები ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის სწორედ მომავლის პროფესიები, რომლებზეც მოთხოვნა დამსაქმებლების მხრიდან არის განსაკუთრებით მაღალი. არა მხოლოდ მოთხოვნა დასაქმებაზე, არამედ მათი ანაზღაურებაც არის განსაკუთრებულად მაღალი. იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში რეფორმის ფარგლებში ჩვენი პრიორიტეტი იყო სწორედ ისეთი პროგრამების შემუშავება, რეფორმის ფარგლებში ისეთი პროგრამების გადაკეთება დამსაქმებლების მონაწილეობით, რომლებიც სწორედ მაღალი დასაქმებით გამოირჩევა და დასაქმებასთან ერთად ეს უნდა ყოფილიყო ისეთი კომპეტენციები, რომელიც მათ მისცემთ საშუალებას გამოიმუშაონ უფრო მეტი ანაზღაურება, იმიტომ რომ დღეს დუალური პროგრამები, როგორც მოგეხსენებათ, ხელს უწყობს როგორც სწავლის პროცესში იმ კომპეტენციების შეძენას, რაც სჭირდება დამსაქმებელს, ასევე მათთვის ერთგვარად გარანტირებულ სამუშაო ადგილს სტუდენტებისთვის. მე აუცილებლად ჩავშლი მე შეკითხვას, იმიტომ რომ მე მაინტერესებს უშუალოდ თქვა აი ტურიზმის სფეროს, როცა ვამბობთ, იქ არის ძალიან ბევრი მიმართულება თავისთავად, იგივე სამშენებლო სფეროში და ნებისმიერში, რომელიც უკვე ჩამოთვალეთ. მაგრამ მოდით ცოტა გვიან დაუბრუნდეთ ამ შეკითხვებს და ახლა მე მინდა ჩვენი კორესპონდენტის, ჟურნალისტის მერი შიხაშვილის მიერ დამზადებული არაჩვეულებრივი სიუჟეტი შემოგთავაზოთ ახლა ვიდეო რეპორტაჟი, სადაც უფრო თვალსაჩინო ხდება პროფესიული განათლების ხიბლი და სიკეთე. დაიწყო ახალი პროექტი, რომელსაც სიმულაციური სახლის მშენებლობა ქვია, სიმულაციური სახლი გახლავთ სუფთა ევროპული ბრენდი და გერმანული ბრენდი, შესაბამისად იქნება და იმოგზაურებს საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა სკოლაში მივა, ყველა ბავშვს ექნება საშუალება თვითონ მიიღოს სახლის მშენებლობაში მონაწილეობა. ჩვენ ჯერ ავიღეთ ნახაზი, მერე გადმოვიტანეთ, გავთვალეთ მისი ზომები, მერე შევისყიდეთ მასალა, რომლითაც უნდა აგვეშენებინა იგი და მერე შევდექით ამ სახლის შენებას. ახლა კი გამოვიტანეთ და გარკვეული რაღაც გამოცდილება შევმატეთ სკოლის მოსწავლეებს. როდესაც საუბრობთ, რომ გვინდა დასაქმება, რა თქმა უნდა, გვინდა პროფესიონალი კადრები. ვერ იქნება ვერც ერთი სამუშაო ადგილი პროფესიონალური კადრის გარეშე და ეს პროფესიონალური კადრი არ არის მხოლოდ დიპლომი გაცემული. ეს არის საქმე, ის საქმე, რომელიც ესაჭიროება ორგანიზაციას, კომპანიას და საერთოდ ქვეყანას. ჩვენი სტუდენტებისა და მოხალისეების დახმარებით ავაწყეთ ეს შესანიშნავი სახლი, სადაც ერთობლივად არის როგორც ელექტრული ნაწილი, ასევე წყალმომარაგების, ასევე კონდენსირების, ასევე სახლის დათბუნების და უამრავი სხვადასხვა დარგები არის ჩადებული ამ ერთ მაკეტში. ჩემი პროფესიით შემიძლია შევაკეთო როგორც მანქანის ჰაერის კონდიცირება, ასევე შენობის, სამრეწველო შენობის ჰაერის კონდიცირების მონტაჟი გავაკეთო, ასევე ვენტილაცია. ძალიან მოთხოვნადი კადრი ვარ, ჩემი პროფესია მაღალანაზღაურებად პროფესიებში გადის და უკვე ჩვენზე დიდი მოთხოვნა, როდესაც ჯერ არ დაგვიმთავრებია. IGRP-ის შემთხვევაში მარტივად ყველაზე მთავარი არის გზის ღირებულება, მეტრიკის განსაზღვრა. მეტრიკა განისაზღვრება 5 სხვადასხვა ფაქტორით. ეს არის კაველიოები, K1, K2, K3, K4, K5. დღევანდელი ჩვენი დავალება რაში მდგომარეობს?
რეალურ აპარატურაზე შევაერთოთ 3 როუტერი, ავიღოთ ზუსტად იგივე ტიპის ტოპოლოგია. ის სივრცე, სადაც ახლა მე ვიმყოფები და ჩემი გუნდელები, არის ორივე ერთად რა, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ აქ ძალიან სიღრმისეულად ვსწავლობთ განათლებას იმაზე, რაც გვაინტერესებს რეალურად და პლუს ამას პრაქტიკაში ძალიან გვეხმარება. დავამთავრე კომპიუტერული მეცნიერებები, იქ ვსწავლობდი ქსელებს. რომელიც იყო გათვლილი მხოლოდ 1 სემესტრზე და არ მქონდა შეხება რეალურ აპარატურასთან. პრაქტიკაში იმსოდნას ვერ გამოვიყენე. და მირჩიეს ეს კოლეჯი და მოვედი. და აქ ვისწავლე, გავიცანი ბავშვები და შევქმნით ჩვენი კომპანია. ნებისმიერი საქმე უკვე მოგწონს აქ რო სწავლას დაიწყებ. მე ნამდვილად არ ვიცოდი რაზე ჩავაბარე, ასე ვთქვათ, მაგრამ უკვე ვისწავლე და ასე ვთქვათ შემიყვარდა უკვე ჩემი პროფესია და ეხლა უკვე ასე ვთქვათ შემიძლია ვთქვა რომ კარგად ვიცით, კარგ დონეზე ვიცით ჩვენი პროფესია, იქიდან გამომდინარე რომ ჩამოვაყალიბეთ უკვე ფირმა. ჩვენ სტუდენტებმა მოვახერხეთ სწავლის პერიოდში რაღაცა ჩვენი 2 კაპიკიც გვეშოვა და მივხვდით რომ ბაზარი დიდია, მოთხოვნილება დიდია და ანუ ამაზე არ გავჩერდებით ნამდვილად. ანუ დიდი გეგმები გვაქვს. თავის საქმის პროფესიონალი რო გახდეს, ადამიანი უნდა ჩააბაროს პროფესიულში. ჩემი აზრი ესეთია, იმიტომ რომ მე უფრო მეტი პრაქტიკა და უფრო მეტი ცოდნა მივიღე პროფესიულ სასწავლებელში რა, იმიტომ რომ შეხება მქონდა უშუალოდ იმ აპარატურასთან და მოწყობილობებთან, რასაც თეორიულად გავდიოდი უმაღლესში. დაწესების შედეგად ვიჩვენებს რომ ეს იყო ის ჯგუფები, რომელთანაც იმუშავა მერი შიხაშვილმა. გიორგი, სანამ მე იმ თემას დაუბრუნდებოდე, ბიზნესის თემას სანამ დაუბრუნდებოდე, მინდა აუცილებლად კითხოთ თქვენ. მაინც როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ხდება პოპულარული პროფესიული განათლება საქართველოში? რატომ ვერ მოიკიდა ისევე სწრაფად და ეფექტურად ფეხი, როგორც ვთქვათ, უმაღლესმა განათლებამ? მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. გეტყვით, პირველ რიგში შევადარებ რა, დროის მომენტი არის უბრალოდ პოპულარიზაცია. შევადარებ პროფესიულ განათლებას უმაღლეს სასწავლებლებს და ჩემთვის ესე ჩანს რა პროფესიულ განათლებაზე ვიტყვი რომ ეს ჩემთვის არის როგორც თანამედროვე ელექტროავტომობილი რა რომელიც უეჭველი ახლო მომავალში გააქრობს თავის კონკურენტებს ბაზარზე რა და ის უმაღლესი სასწავლებლები რომლებიც ვერაობავენ ფეხს ამ ტენდენციებს რისი მიცემაც შეუძლია პროფესიულ განათლებას უეჭველი დაკარგავენ მომხმარებელს. აი ეს მაინტერესებს, შენ უმაღლესი სასწავლებლის დამთავრების შემდეგ წახვედი პროფესიულ სასწავლებელში, ხო ასეა? აი იქ მიღებული ცოდნა დაგეხმარა, რომ პრინციპში გადასულიყავი აბსოლუტურად ახალ სფეროში, თუ უცბად გადაწყვიტე, რომ თქვათ რაღაცა პროფესია უფრო კარგად შეგესწავლა კონკრეტული, აი ერთი კონკრეტული პროფესია. მithumetes თქვენი კომპანიაც კი შექმნით, ეს საერთოდ სიახლეა და ნოვაცია, მე თუ მკითხავთ. ჩემ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა პროფესიაში ვარსებობდი, ენერგეტიკული მაქვს დამთავრებული, ენერგეტიკის სფეროში მოღვაწეობდი კიდევაც საკმაოდ მაღალ თანამდებობაზეც, მაგრამ ეს სფერო სულ ყოველთვის მაინტერესებდა, ჩემთვის საინტერესო იყო და აი უდიდესი გამოცდილება მივიღე რა, ანუ ეს მინდა ჩემი მომავალი თაობისთვისაც, ჩემი ქვეყნისთვისაც და ერთი რაღაცა მინდა გაგიზიაროთ, რომ პასუხისგებლობაზე. ანუ პროფესიული განათლება აბსოლუტურად უფასოა, იმიტომ რომ სახელმწიფო ასპონსორებს, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ქართველი ხალხი ვიხდით თითოეული სტუდენტის სწავლის საფასურს და უსურვებდი ყველა ნებისმიერ სტუდენტს, მომავალ პროფესიულ განათლების სტუდენტებს, რომ პასუხისგებლობით მოეკიდონ ამ ფაქტს. იმ გაგებით რომ ანუ რასაც აირჩევენ, ნუ მიატოვებენ შუაგზაზე, იბრძოლონ ბოლომდე თავის მიზნის მისაღწევად და მიაღწევენ წარმატებას, რომელიც თავისთავად ცხადია, როცა ჩვენ წარმატებულ ადამიანებზე ვლაპარაკობთ, აბსოლუტურად იგულისხმება, რომ პროფესიული სასწავლებლის დამთავრების შემდეგ თავისუფლად შეიძლება მიაღწიო უფრო მეტ წარმატებასაც ალბათ კი ვიდრე თქვა ჩვეულებრივად დაამთავრა უმაღლესი სასწავლებელი და ვერ იშოვო მაგალითად შესაფერისი სამსახური, რაც ძალიან ხშირად ხდება ჩვენთან. ვალენტინა, თქვენც მინდა იგივე კითხვა დაგისვათ. აი თქვენ რას ეტყოდით მომავალ თაობებს, ბავშვებს, რომლებიც დღეს სკოლას ამთავრებენ ან მალე დაამთავრებენ? აი რა გზის გავლას ურჩევდით მათ? პირველ რიგში ურჩევდი რომ დაამთავრონ პროფესიული კოლეჯები, რადგან პროფესიული კოლეჯებით უფრო წინ გაწევა შეიძლება ვიდრე უმაღლესის დამთავრებით. მე თავად მინდოდა ჯერ უმაღლესი ჩამებარებია, მაგრამ ყოველთვის მეშინოდა იმის, რომ უმაღლესს დავამთავრებდი და ვერ ვშოვდი სამუშაოს და ვერ ვიმუშავებდი, რადგან უმაღლესში არის უფრო თეორიული ცოდნა,
უფრო მეტ თეორიას იძლევა და პრაქტიკას თითქმის საერთოდ არ იძლევა და როცა უყურებდი ამ უმაღლეს დამთავრებულებს, რომლებიც ვერ საქმდებოდნენ, გადაწყვიტე რომ ჩამბერებინე კოლეჯში და ჩავაბარე კოლეჯში და ყოფილი ვარ. და რა პროფესიას ეუფლები? მე ვუფლები ელექტროობის პროფესიას. რა საინტერესო? არის ძალიან საინტერესო პროფესია მართლაც. კოლეჯში არის სწავლება გათვლილი უფრო პრაქტიკაზე, ძალიან მცირე თეორია გვაქვს და მივესალმები მე იმ კუთხეს, რომ ძალიან მეტი პრაქტიკა ალბათ ადამიანებისთვის უფრო ისანიშნავია, რომ პრაქტიკული ცოდნა გქონდეს და წინსვლა, ვიდრე თეორია იცოდეთ და პრაქტიკა საერთოდ არა. პროფესიონალი ალბათ პრაქტიკით გამოირჩევა, არა მხოლოდ თეორიული ცოდნით. არა, პრაქტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ აქვს ამაზე რა ალბათ კამათით ზედმეტია. ვალენტინა, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი მე გიორგის დაუსვი უკვე შეკითხვა, რატომ ვერ ხდება პროფესიული განათლება ისეთი პოპულარული, პრესტიჟული, როგორიც თქვათ, უმაღლეს განათლება მიღებული ადამიანი. და ეს დიპლომი, რომელიც რაღაცნაირად ჩვენს ოჯახებში ძალიან მნიშვნელოვან, ტრადიციულ საგნად იქცა. ზოგ შემთხვევაში სრულიად გამოუყენებლად. ქართველებს გვაქვს ასეთი რაღაც, რომ ჩემაშვილმა აუცილებლად ჩააბაროს უმაღლესში, მას აქვს უმაღლესი განათლება, პროფესიული განათლება ის არაფერი არ არის. აი ასეთი რაღაცა აქვს ამ ქართველ ადამიანს ან ჩვენ გვაქვს. და ამიტომ ყველა თავის შვილს უშვებს უმაღლესში და არ ფიქრობს იმაზე, რომ მან შეიძლება უმაღლესში ჩადებული თანხა უკან ვერ დაიბრუნოს. ისწავლოს ეს თეორიული განათლება, ხოლო ვერ ნახოს სამუშაო, რადგანაც ყველა როდესაც მიდიხარ და საქმების რომელიმე ბიუროში და სთხოვთ რომ დაგასაქმონ, გეკითხებიან, გაქვს შენ გამოცდილება? შენ ვერაფერს ვერ ეუბნები, რადგანაც არ გაქვს არანაირი გამოცდილება და შენ მხოლოდ გაქვს გავლილი თეორიული ნაწილი. თუმცა, როდესაც ითხოვენ ვაკანსიებს, მე ძალიან ხშირად წამიკითხავს, რომ უმაღლესი განათლება, დიპლომი, ძალიან ისა რა ქვია, დიდი გამოცდილება და სტაჟი მუშაობის. ანუ აი ამ ვაკანსიების კითხვისას მე ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ ასეთი ადამიანის მოძებნა ყველა დამსაქმებას გაუჭირდება, იმიტომ რომ თან უმაღლეს სასწავლებელში ისწავლო, თან მიიღო ძალიან დიდი პრაქტიკული ცოდნა, ეს ერთბაშად საქართველოში ძალიან იშვიათად. მით უმეტეს თუ ამის საწყისები არსებობს, მოდით ჩვენ ახლა მივყვეთ ამ თემებს და გავარკვიოთ რატომ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ პროფესიული განათლების ფასი მეტად გავიგოთ ყველა ჩვენგანმა. ირინა, მე მაინტერესებს, აი, რამდენად არის ნაკლები, რა პროფესიებზეა ძირითადად მოთხოვნა, ვისთან ერთად არის თქვა გავლილი ეს თემა. ვინ არიან ის კომპანიები, ბიზნესის წარმომადგენლები, ანუ ბაზრის მოთხოვნას როცა გულისხმობთ, ბუნებრივია გულისხმობთ იმ ადამიანებს, ვინც ეკონომიკის თქვა განვითარებას უწყობს ხელს და ქვეყნის წინსვლას. როგორია ეს? აი კვლევა როგორ მიმდინარეობს, რომ გავარკვიოთ ზუსტად რა პროფესიები გვჭირდება? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, კვლევები მუდმივად მიმდინარეობს, შრომის ბაზრის კვლევა ეს აპრობირებული მეთოდი არის, სადაც ხდება ვთქვათ, ბაზრის კვლევა არსებული საჭიროების და მომავალი საჭიროებების, იმიტომ რომ ბიზნესი იმდენად სწრაფად განვითარებადია და ზოგადად სამყარო უკვე იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ ჩვენ არა მხოლოდ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ როგორი მუშახელი სჭირდება ბაზარს დღეს, არამედ როგორი მუშახელი დასჭირდება ბაზარს 5 წლის შემდეგ, რომ მზად ვიყოთ იმ ახალი გამოწვევებისთვის. შრომის ბაზრის კვლევებს როგორც წესი საერთაშორისო ორგანიზაციები ასრულებენ სახელმწიფოსთან თანამშრომლობით, მაგრამ გარდა ამისა, ეკონომიკის სამინისტრო არის მთავარი, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, რომელიც მუდმივად ამ პროცესებს, ასე ვთქვათ, უწევს მონიტორინგს, აკონტროლებს და სხვა უწყებებთან ერთად, როგორიც არის ჯანდაცვის სამინისტრო, იმიტომ რომ შრომის კომპონენტი მოგეხსენებათ ჯანდაცვასაც აქვს, განათლების სამინისტრო, რეგიონული განვითარების სამინისტრო, ყველა ის სოფლის მეურნეობის, ყველა ის მსხვილი სამინისტრო, რომელიც დარგების მიმართულებით პოლიტიკას ქმნის, ცხადია ამაში ჩართული არის. ჩვენ ცხადია უნდა დავეყნოთ ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მსოფლიოს გამოცდილებასაც, მაგალითად მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის კვლევები, რომელიც ამბობს, რომ ასე ვთქვათ, პროფესიების ნაწილი, რომელიც დღესდღეობით არსებობს, უკვე 5 და მით უმეტეს 10 წლის შემდეგ საერთოდ აღარ იარსებებს, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი უკვე ისე გაძლიერდა, რომ პრაქტიკულად ავტომატიზაციაზე გადადის ძალიან ბევრი რამ, თუმცა ადამიანის როლი ცხადია 21 საუკუნეშიც ბოლომდე იქნება აქტუალური, იმიტომ რომ არის პროფესიები, დარგები, რომელსაც ვთქვათ, ვერ შეცვლის მანქანა. ანუ ჩვენ უფრო მეტ აქცენტს ცხადია ვაკეთებთ ისეთ პროფესიებზე, რომელსაც სჭირდება, ასე ვთქვათ, შემოქმედებითობა, კომუნიკაცია და სხვადასხვა მაღალი სააზროვნო უნარები, რასაც ვერ შეცვლის ხელოვნური ინტელექტი. ამიტომ ის ჩვენი ახალი პროფესიული პროგრამები, სწორედაც ირინა მახსენა, დუალური, მოდულური
პროგრამების სწორედ იმ მეთოდოლოგიით არის შემუშავებული, რომ ის არ არის ვიწრო სპეციალიზაციის. ჩვენ გადავდივართ ეტაპობრივად საგნობრივი პროგრამებიდან, რომელიც უფრო საბჭოთა კავშირის გადმონაშთი იყო, უკვე მოდულურ პროგრამებებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს მოდულები ისე არის აწყობილი, რომ უზრუნველყოფს მომავალში, რომ შეიცვალოს ადამიანმა ინტერესი მაგალითად და გადავიდეს სხვა მომიჯნავე დარგზე, ამის პრობლემა არ ექნება, იმიტომ რომ ის გამჭოლი უნარები, როგორც წეღან ვახსენე, რომელიც ყველა სჭირდება ნებისმიერი დარგის ფარგლებში, შესწავლილი უნდა იყოს ამ მოდულებში. მოთხოვნით პროფესიებს, რაც შეეხება ჩვენი კვლევაც, ასე ვთქვათ, უკვე სიღრმისეული აჩვენებს, ცხადია ის დარგები, როგორიც არის მაგალითად ტურიზმის დარგები, საინფორმაციო ტექნოლოგიები, ანუ ის მზარდი ბიზნესები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ცხადია პირდაპირ პროპორციული არის შრომის ბაზრის მოთხოვნებთან, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი სასტუმრო თუ მეტი ტურიზმის თუ სხვა კომპანია იხსნება, ცხადია ის ვერ განვითარდება კვალიფიციური მუშახელის გარეშე. მაინც მინდა მიზეზებს მივაგნოთ და მინდა ვკითხო ახლა იმ ადამიანებს, ვინც თავად კურირებენ დუალურ პროგრამებს, კოლეჯებს, რომლებიც ამ არაჩვეულებრივი საქმით მე ვფიქრობ არიან და საქმებულები და დაკავებულები. ქალბატონო ნინო, მათე და მე შემდეგ უკვე აქეთ გადმოვინაცვლებ. აი ძალიან მაინტერესებს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. როგორია თქვენთან თქვა დახჭურვილობა, რით შეიძლება იყოს სტუდენტისთვის ეს ყველაფერი მიმზიდველიც, სასარგებლოც, აი რა შეგიძლია შესთავაზოთ თქვენ იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება შესთავაზოს თქვა უმაღლესმა სასწავლებელმა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელსაც პროფესიული კოლეჯები დღეს სთავაზობს, არის ძალიან მძლავრი, სრულყოფილი. ყველა პროგრამა, რომელიც კი ისწავლება და რომელსაც სთავაზობს ახალგაზრდობას და არა მარტო ახალგაზრდობას, ზრდასრულ მოსახლეობას კოლეჯი, არის სრულად აღჭურვილი ყველა საჭირო კომპიუტერული თუ ელექტრონული თუ ყველა დანადგარით, ყველა საშუალებებით, რაც კი შესაძლოა იყოს. პოპულარიზაცია და აი დაინტერესება, თუ კი გვინდა კიდევ უფრო ღრმად გამოვიწვიოთ და რაღაცნაირად მოვიზიდოთ, თუმცა აღარ არის ახლა პროფესიული განათლება ისე არაპოპულარული, როგორც ადრეულ წლებში იყო და იმიჯი საგრძნობლად შეიცვალა და მნიშვნელოვნად დაიწია. ალბათ უფრო და უფრო პატარა ასაკიდან უნდა დავიწყოთ და არა მხოლოდ სკოლებში, არამედ სკოლამდელ დაწესებულებებშიც კი უნდა შევიდეთ იმით, რომ პატარებს თავიდანვე ვაჩვენოთ თუ რა არის პროფესია, რას ნიშნავს იგი და როგორ შეიძლება ადამიანმა თავისი კეთილდღეობაც მოიწყოს და ქვეყნის ეკონომიკის ქვაკუთხედი და ქვეყნის ეკონომიკის საძირკველი სწორედ ეს არის. ეხლა რაც მას შემდეგ რაც შევედით სკოლებში, სხვადასხვა პროგრამებით, აი პროფესიული უნარების განვითარების პროგრამით ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია. თითქმის ყველა სკოლაში ვართ შესულები და კიდევ უფრო და უფრო მზარდი არის ინტერესი ამ პროგრამის მიმართ. ბავშვები უკვე თავის აი მაგალითად კერვის პროგრამის მასტერკლასი გქონდა გასულ დღეებში, აი გუშინ წინ, იმის წინ სკოლებიდან ბავშვები მოვიდნენ, უკვე კერავენ, რა ვიცი, აქსესუარებს ამზადებენ, არიან ძალიან გახარებულები, ბედნიერები. რამოდენიმე უკვე გამოთქვა სურვილი 9 კლასის დასრულების შემდეგ კოლეჯში სწავლისა, თქვათ იმ სპეციალობაზე ზუსტად, რომელიც აი ამ 2 თუ 3 თვის განმავლობაში მოკლედ რომელსაც გაეცვნენ. მათესთან სანამ გადავალ, უნდა ვკითხო აუცილებლად, აი სწორედ სკოლებიდან დაწყება პროფესიის შეყვარების, პროფესიასთან დაახლოების. აი რამდენად არის ეს მნიშვნელოვანი და რა ასაკიდან შეიძლება იყვნენ დაინტერესებულები ბავშვები და რა პრაქტიკა გვაქვს ამ კუთხით? საერთაშორისო პრაქტიკა არის ესეთი, რომ პროფორიენტაციის პროგრამები, რომელზეც ნინო საუბრობდა, იწყება ხოლმე დაწყებითი კლასებიდან. თუმცა განსხვავებულად შემოდის აქ პროფესიის გაცნობა, პროფესიის გაცნობა უფრო აქტუალური თემა ხდება ხოლმე მე-11 კლასიდან, ან უკვე დამამთავრებელ კლასებში, როდესაც უკვე მოსწავლე შეიძლება გამოვიდეს სკოლიდან და მიიღოს პროფესიული გადაწყვეტილება, წავიდეს ის უმაღლეს სასწავლებელში, თუ წავიდეს პროფესიულ სასწავლებელში და ეს პროგრამა, რომელზეც ქალბატონი ნინო საუბრობდა, რომლის კოორდინატორიც მე
ვარ, სწორედ ამ მიზანს ისახავს, მიზანს რომ მოსწავლეებს დაეხმაროს პროფესიის სწორად არჩევაში. ამ მიმართულებით ერთობლივად თანამშრომლობენ პროფესიული კოლეჯები, უნივერსიტეტი და სკოლები და ისევ ერთობლივი ინიციატივით ქმნიან სხვადასხვა პროფესიის კურსებს, რომლებიც ხორციელდება საჯარო სკოლებში. რომლის მთავარი მიზანიც არის ის, რომ მოსწავლეებს სხვადასხვა მხრიდან გააცნოს პროფესია და მოსწავლეებს დაეხმაროს პროფესიის სწორად არჩევაში. იმიტომ რომ სწორედ ეს არის პროფესიის არჩევა ძალიან რთული გადაწყვეტილება, ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელსაც ადამიანი იღებს ცხოვრებაში და რომელიც გავლენას ახდენს არა მარტო ადამიანის პროფესიულ საქმიანობაზე, არამედ ცხოვრების სხვადასხვა ასპექტზე, ხო? ამიტომ ეს არის ესეთი პროცესი, სადაც ახალგაზრდები მარტო არ უნდა დავტოვოთ და მათ ჭირდება დამატებითი დახმარება. სწორედ აი ეს არის ძირეული მიზანი პროგრამის, რომ დავეხმაროთ მოსწავლეებს კოლეჯებთან და უნივერსიტეტებთან ერთად რომ გაიაზრონ მთლიანი პროფესია და მიიღონ დამოუკიდებელი და გააზრებული გადაწყვეტილება. ჩვენი მიზანი არის ის, რომ მოსწავლეებს მივაწოდოთ ინფორმაცია პროფესიის ყველა ასპექტის შესახებ და ისინი დავტოვოთ მარტო. ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ იმდენად ძირეულად ვაწვდით ინფორმაციას, რომ მათ უკვე დამოუკიდებლად შევდოთ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება. რამდენად მოვიცავთ საქართველოს ყველა რეგიონს? აი ეს არის ძალიან საინტერესო. თქვა ეს არის საპილოტო პროგრამები თუ უკვე არის გაშლილი, ასე ვთქვათ ეს პროგრამა. საპილოტო პროგრამა კარგი ხანია დამთავრდა. მოგახსენეთ მაშინ პროგრამის მიმდინარეობას. ამ შემთხვევაში კოლეჯი და სკოლა ერთად იკრიბებიან, ქმნიან სხვადასხვა პროფესიის კურსებს, რომლებიც ხორციელდება საჯარო სკოლებში. მთლიანი საქართველოს მასშტაბზე მოგვიანებით მოგახსენებთ, სასწავლო კურსი ძირითადად მიყავს პროფესიულ მასწავლებლებს, რომელიც არის კოლეჯიდან ან უნივერსიტეტიდან გაგზავნილი, თუმცა მას დახმარებას უწევს ასევე სკოლის მასწავლებელი, რელევანტური სკოლის მასწავლებელი. პირობითად თუ სკოლაში შედის ელექტროობის კურსი, აქ დამხმარე მასწავლებლად არის სკოლის ფიზიკის მასწავლებელი. სკოლის მასწავლებელი, იმიტომ რომ მან უკეთ იცის ბავშვების შესაძლებლობები, უკეთ იცნო ბავშვებს, კი ბატონო, პროფესიული მასწავლებელი ამ შემთხვევაში ჯერჯერობის საწყის ეტაპზე არის უცხო. თუმცა პროგრამაში ასევე ჩართულები არიან კარიერულ კონსულტანტები, რომლებსაც საკუთარი როლი აქვთ. თუ მასწავლებლები აცნობენ მოსწავლეს პროფესიას, პროფესიის შესახებ ესაუბრებიან და კონკრეტულ პრაქტიკულ უნარებს დაუფლებას ეხმარებიან, კარიერულ კონსულტანტის როლი არის პროფესია გააცნოს შრომის ბაზარი, გააცნოს საგამართლო შესაძლებლობები და ასე შემდეგ. მთლიანობაში ეს ადამიანები ქმნიან 2-3 თვიან კურსს სკოლაში, გააჩნია პროფესიის სპეციფიკას. ხშირ შემთხვევაში არის 2 თვიანი, ან რიგ შემთხვევაში მაქსიმუმ შეიძლება იყოს ეს 3 თვიანი კურსები და მთავარი არის ის, რომ ეს ყოველთვის მიმდინარეობს სკოლის შენობაში. სკოლის შენობაში ჩვენ ქმნით მცირე პროფესიულ ლაბორატორიებს, რომლებიც საჭიროა უბრალოდ აუცილებელი იმისთვის, რომ პროფესიის რიგი ასპექტები მოიცვას, ხო? და მეტი ინტერესი გაჩნდეს კონკრეტულად. კი ბატონო. თუმცა პროგრამის მიზანი მხოლოდ არ არის პროფორიენტაცია, პროგრამა ასევე პასუხობს პროფესიულ განათლების წინაშე არსებულ რიგ გამოწვევებს და რამდენიმე გამოწვევა მაგალითად არის ის, რომ აქამდე სკოლა და პროფესიული კოლეჯი ისე აქტიურად არ თანამშრომლობენ ერთმანეთთან. ეს არის პირველი პრეცედენტი სამინისტროს დონეზე, როდესაც სკოლა და კოლეჯი ერთობლივად ჩართულები არიან აი ამ ხელა პროგრამაში და ერთობლივად ქმნიან. აქამდე ერთმანეთის გამოწვევებზე ჩვენ ცოტა გვიან დაბრუნდებით, იმიტომ რომ იქ არსებობს რაღაც შეკითხვები, რომელიც უსათუოდ უნდა დავსვათ. ამიტომ მოვლენებს რომ არ გავასროთ წინ. მე ბატონო ათესთან გადავალ ახლა შეკითხვით, ჩვენ ნახეთ ის არის ჩვეულებრივი სახლი, სიმართლე გითხრათ, სიამოვნებით ჩავერთვებოდი ამ პროცესში და სიამოვნებით ავაშენებდი თქვენთან ერთად ამ სახლს. აი თუ ხედავთ ამ შემთხვევაში ბავშვების დაინტერესებას, თუ არის ეს ხელმისაწვდომი ბევრი ადამიანისთვის, ბევრი ახალგაზრდისთვის, რომ თქვათ მიიღოს გადაწყვეტილება უშუალოდ აი პროცესში ჩაბმის, მერე უკვე კარიერულად. პირველივე დღემ, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ სიმულაციური სახლის პრეზენტაცია GS-თან ერთად, დამსაქმებელთა ასოციაციასთან ერთად, ესწრებოდა რა თქმა უნდა 151 და 94 საჯარო სკოლის მოსწავლეები და მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით რეგიონებიდან უკვე 10 სკოლიდან მოვიდა თხოვნა, რომ ეგებ ჩავიდეთ, ანუ ეს სახლი ამ რეგიონებში. ჩვენ რა თქმა უნდა გეგმავთ, რომ რეგიონებში ჩავიდეთ, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ სიმულაციურ სახლში ჩადებული არის 12 სხვადასხვა ტიპის პროფესია და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აქ ჩავდეთ მომავლის პროფესიები. ეს არის განახლებადი ენერგია, ეს არის თბო, ენერგოეფექტურობა, ეს არის სატელეფონო აპლიკაციით, როდესაც შეგიძლია ნებისმიერი ქვეყნიდან მართო საკუთარი სახლი. ანუ ეს არ არის მხოლოდ ერთი სიმულაციური სახლი, ეს არის თანამედროვე ჭკვიანი სტანდარტებით
დაპროექტებული პროექტი, სადაც შეუძლია ნებისმიერ მოსწავლეს ჩართულობა. შესაბამისად გონებ, რომ ამ პროექტმა უკვე გამოიწვია საკმაოდ დიდი ინტერესი, ჩვენ გეგმავთ უკვე ჯიასთან ერთად რომ გავაკეთოთ საქართველოს რეგიონებში გასვლა, ძალიან ბევრ რეგიონში და ერთს ეხლავე გავაკეთებთ უახლოეს პერიოდში სანამ სკოლა დასრულდება და შემდგომ უკვე სექტემბრიდან დავიწყებ. ჩვენ მივცემთ საშუალებას უამრავ მოსწავლეს უშუალოდ მიიღოს მონაწილეობა. თქვენ აკვირდებოდით, როდესაც თქვენი ჟურნალისტები მუშაობდნენ, რამდენად დიდი ინტერესი იყო მოსწავლეების მხრიდან ჩართულობის და ისინი იყვნენ ძალიან ბედნიერები, იმიტომ რომ თითოეული მათგანი ამბობდა, რომ თურმე როგორ ყოფილა, რომ ეს მარტივი არ არის, ააშენოს სახლი, იმიტომ რომ ერთ სახლს ჭირდება ძალიან ბევრი პროფესიონალის ჩართულობა. და სხვადასხვა მიმართულებით. სხვადასხვა თემა და ბავშვებმა იქვე გაიაზრეს, რომ როგორი რთული ყოფილა ეს ყველაფერი. აღმოჩნდა, რომ ადამიანი თუ არ არის პროფესიონალი, თუ ქვეყანას არ აყავს ეგეთი პროფესიონალები, ანუ ქვეყნის აშენება არის ძალიან რთული და რა თქმა უნდა ეკონომიკის განვითარება არის ძალიან რთული. აქ იყო საუბარი 15-16 ივნისზე და მე ვფიქრობ, რომ ეს ქართულ-გერმანული პროფესიული განათლების დღეები კიდევ ერთხელ გვაძლევს საშუალებას იმისას გავიაზროთ და მივცეთ თითოეული მოქალაქე საქართველოში უფლება იმისა და გააზრების უფლება, რომ თუ ჩვენ გვინდა განვავითაროთ ეკონომიკა დღეს ქვეყნის ქვაკუთხედი, ქვეყნის ეკონომიკის განვითარება მინდა თამამად თქვა, აქ შედან პროფესიონალები, ჩემი კოლეგები, ბიზნესმენები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მინდა ყველას უთხრა, რომ დღეს ქვეყნის განვითარება გადის პროფესიული განათლების განვითარებაზე. ჩვენ თუ გვინდა ინვესტიციები ქვეყანაში, ჩვენ თუ გსურს ქვეყანა განვავითაროთ, ჩვენ თუ გვინდა რომ ინვესტიციების როლი გაიზარდოს ქვეყანაში და ეკონომიკის განვითარება გაიზარდოს, ჩვენ უნდა დავახოდროთ მათ ადამიანურ რესურსს. მე მინდა მსოფლიო ბანკის კვლევა დავდო. საქართველოში პროფესიული განათლების ზოგადად ბიზნესის განვითარებასთან დაკავშირებით დადო საინტერესო კვლევა და 34%, ანუ ყველაზე დიდი პროცენტი დაიდო, რომ საქართველოში არა ბიზნესის არ არსებობა, არა ფინანსები, არა პროექტი, არა გონიერება, არამედ ძირითადი პრობლემა გახლავთ მხოლოდ ადამიანური რესურსის დაბალი დონე, ეს არის კომპეტენციები, ეს არის პროფესიონალიზმი. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვიკვლევთ ამ კვლევებს და როდესაც ვაკვირდებით, ბუნებრივია ბიზნესთან ერთად ყოველთვის მუშაობთ იმასთან დაკავშირებით, რომ მოვახდინოთ გარკვეულად კონცენტრირება, მოვახდინოთ მოქალაქეების საჭიროებაზე და ბევრი პროექტი დაიწყო ამ ბოლო პერიოდში. ეს არის დასრულთა გადამზადების სისტემა, განათლების სისტემა, ჩართულია ქალაქ თბილისის მერია, ჩართულია ჯანდაცვის სამინისტრო, ჩართულია ზოგადად ყველა უწყება იმისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი არასამთავრობო სეგმენტი და ჩართულია ჩვენი დონორები ამ შემთხვევაში ჯაიზებს გულისხმობ, რომლებიც აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს ზუსტად დუალური განათლების განვითარების კუთხით. ესე რომ ვფიქრობ, რომ პროფესიულ განათლებას აქვს უდიდესი მომავალი ამ ქვეყანაში. ჩვენ უკვე დავიწყეთ ესვლა და მე მინდა გამოწვევა გაუგზავნო უმაღლეს სასწავლებლებს. ფაქტიურად გაგზავნილია ნამდვილად. სანამ გიორგისთან გადავალ და სანამ აი ბიზნესის თემას, ბიზნესის ურთიერთობას თქვენთან, ბიზნესის ურთიერთობას სახელმწიფოსთან და სახელმწიფოს თქვათ რაღაც პრივილეგიებს იმ ბიზნესებთან, რომლებიც სიამოვნებით მიიღებენ დუალურ პროგრამებში მონაწილეობას და ფიქრობ, რომ ესეც მომავალია ჩვენი ქვეყნის. მე რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებს მინდა ახლა დაუთმო დრო და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენი 26 წლიანი ურთიერთობისთვის, აი ძალიან დიდი გამოცდილების გაზიარებისთვის, რომელსაც აქვს ადგილი ჩვენს ქვეყანაში. ბატონო შტრითმათერი, პირველ რიგში გადმოვდივარ თქვენთან შეკითხვით, რას ნიშნავს დუალური განათლება, როგორია ის გერმანიაში და როგორია მისი საუკეთესო მოდელი? That's a very good question. ძალიან კარგი კითხვა, მადლობა. რომ შემეკითხეთ, გერმანია რა თქმა უნდა ნაცნობი ქვეყანა ამ სისტემისთვის თელ სოფლიოში. ჩემპიონები ვართ ასე თქვათ, აი ამ პროფესიული განათლების კუთხით, ანუ დუალური განათლების კუთხით ჩვენ გვაქვს კომპანიები, რომელიც პარტნიორები არიან კოლეჯებთან, ერთად მუშაობენ, ერთ ტრეინინგს ამუშავებენ. ორივე მხარე ამ ტრეინინგს ატარებს რეალურად ერთად პრაქტიკა და თეორია ერთად არის შერწყმული ძალიან კარგად. არ არსებობს ერთი უნიკალური მოდელი. ბევრი სხვადასხვა მოდელები გვაქვს ჩვენ, როდესაც დუალურ განათლებაზე საუბრობთ. რადგან ეს არის დამოკიდებული კომპანიების მოთხოვნებზე. ჩრდილოეთ გერმანიაში სხვადასხვა მოთხოვნებია, სამხრეთ გერმანიაში სხვადასხვა მოთხოვნებია, სექტორებში სხვადასხვა მოთხოვნებია. ანუ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და რა თქმა უნდა კოლეჯების უნარებზეც არის დამოკიდებული. ანუ თავარი არის რომ სხვადასხვანაირი მაგალითი არსებობს, როდესაც ისინი მუშაობენ ერთად. რომელსაც გერმანული მხარე ვთქვათ ახორციელებს საქართველოში და
იმ პერიოდის განმავლობაში რაც თქვენ ჩვენს ქვეყანაში მოღვაწეობთ, რა შედეგები შეიძლება შეაფასოთ, როგორ შეიძლება შეაფასოთ ის შედეგები, რაც ამ წუთისთვის გვაქვს? Okay, so specifically on კონკრეტულად რაც შეეხება პროფესიულ განათლებას the real kick off of cooperation started in 2017. So 2017 წელს დაიწყო ეს პროგრამა. ანუ 2 წელიწად დავიწყეთ მუშაობა მიმართულებით. When we started in 2017, თავიდან რომ დავიწყეთ 2017 წელს არ მახსოვს ყველა დეტალი ზებიათ, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ რამდენიმე შეგირდი იყო, რამდენიმე კომპანია იყო მის ჩართული და ეთური კოლეჯი იყო ჩართული. 2 წლის შემდეგ უკვე გვაქვს 200-ზე მეტი შეგირდი ყავს, რომელიც ახლა გადიან ამ დუალურ განათლებას და 50-ზე მეტი კომპანია არის ჩართული აქტიურად აი ამ ექს-კოლეჯთან ერთად და 2 წელიწადში საკმაოდ იმედის მომცემი შედეგებია და მე ვფიქრობ, რომ მეტი უფრო კომპანია ჩაერთვება, მოსალოდნელია და 2 წლის შემდეგ კიდევ უფრო მეტი კომპანია გვეყოლა. დიდი მადლობა. გვანცა, თქვენთან რომ გადმოვიდეთ ახლა, აი მე მაინტერესებს აუცილებლად კითხოთ იმის შესახებ. კონკრეტულად ის პროფესიები, რომელიც თქვენთან არის. აი თუ არის უფრო თქვათ საინტერესო ახალგაზრდებისთვის რომ იყვნენ თქვენთან, მოვიდნენ, ჩაერთონ ამ პროცესში და თქვენ როგორ აკვირდებით ინტერესის ზრდა არის ამასთან დაკავშირებით. კონკრეტულად თქვათ მემანქანეების საკმაოდ ესეთი პროფესია, რომელიც შეიძლება ითქვას რომ რთულიც არის ალბათ და საკმაოდ საპასუხისმგებლოც. მოგესალმებით, კი ბატონო. ჩემი კომპანია სხვადასხვა კოლეჯებიდან აგროვებს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებს და მოყვავს ჩვენ, რომელთა შემდგომ გადამზადებასაც ჩვენ ვახდენთ და ვაფინანსებთ სრულიად, ვაფინანსებთ. ასევე მოგახსენებთ, რომ დაინტერესება არის საკმაოდ დიდი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მძიმე ტექნიკის სამშენებლო ოპერატორებთან გვაქვს შეხება და ჩვენამდე თითქმის არ იყო დასმული საკითხი იმის შესახებ, რომ შეიძლება მოხდეს მათი პროფესიონალიზმის დაფასება, ასევე შეიძლება მოხდეს მათი მოტივაციის ამაღლება. გამომდინარე აქედან ჩვენ ვიღებთ სრულიად პასუხისმგებლობას, სოციალურ პასუხისმგებლობას, რომ სხვადასხვა ღონისძიებებით მოვახდინოთ მათი საქმის პოპულარიზაცია. ერთ-ერთი გახლავთ მათ შორის ოპერატორთა კლუბის ღონისძიება, რომელიც ევროპაში 20 წელზე მეტია ტარდება და ჩვენ მესამედ ვატარებთ საქართველოში უკვე ამ ღონისძიებას, რომელიც წელს გაიმართება ბათუმში 22 ივნის. ჩვენ ვიწვევთ მძიმე ტექნიკის ოპერატორებს, მათ ვაძლევთ საშუალებას მათ კომპანიებიდან წამოიყვანონ გულშემატკივრები და დაუმტკიცონ მათ თავიანთი პროფესიონალიზმი. ასევე ჩვენ გადავცემთ მათ პრიზებს, Volvo Construction Equipment-ის წარმომადგენლებიც ესწრებიან ასევე ამ ღონისძიებას. ასევე წელს ყავს მოწვეული შვედეთის ელჩი, რომელმაც ძალიან გვინდა რომ მიიღოს მონაწილეობა და ასევე გეტყვით იმასაც, რომ გამარჯვებული ორი პიროვნება მისთვის სასურველ ადამიანთან ერთად ჩვენი კომპანიის სრული დაფინანსებით მიემგზავრება შვედეთში. კომპანია Volvo-ს სამშობლოში, ჩვენ Volvo-ს მძიმე ტექნიკა ყავს. კი ბატონო. სხვა შორის ახლა მით უმეტეს ინფრასტრუქტურული პროექტების, საკმაოდ დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება არის დაწყებული უკვე ქვეყანაში, შესაბამისად კადრების საჭიროება უსათოდ დადგება და დგას კიდევაც მე რამდენადაც მაქვს ეს ინფორმაცია. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, აი რა პერიოდში შეიძლება მოიცავდეს სრულად ავითვისოთ ბაზრის მოთხოვნა, აი რა პერიოდი დაჭირდება ამას თქვენი გადასახედიდან? ჩემი გადასახედიდან სამშენებლო სექტორი ძალიან აქტიურია, გააქტიურებულია ბოლო წლების განმავლობაში, როგორც ქალაქებში, ასევე სხვადასხვა რეგიონებში. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოიცავთ მთლიანად საქართველოს, შეგიძლიათ რომ თქვა სხვადასხვა ქალაქებიდანაც მიიღოთ ადამიანები, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ თქვათ თავიანთივე ადგილებზე, რეგიონებში დასაქმდნენ შემდეგ აი ამ პროფესიებით. ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრენინგ ცენტრი, რომელითაც გადავამზადებთ მძიმე ტექნიკის ოპერატორებს და შემდეგ მათზე გაიცემა საერთაშორისო სერტიფიკატი. ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ასეთი, გვაქვს ასეთი ბევრი გამოხმაურება. კი ბატონო, და არის დაინტერესება. სხვათა შორის სტატისტიკურად რომ ვიმსჯელოთ, ბოლო წლების განმავლობაში დაინტერესება უფრო გაიზარდა. გამომდინარე იქიდან, რომ მე ვფიქრობ, უფრო მეტად დაფასებული გახდა მათი პროფესია და მათი ანაზღაურება
განსხვავებებიდან გამომდინარე ისინი მათ ურჩევნიათ რომ თქვათ პროფესიული განათლება მიიღონ ვიდრე სხვა მიმართულებით წავიდნენ, ისინი მოდიან, გვეკითხებიან თუ როგორ შეიძლება რომ ისინი დასაქმდნენ თქვათ ან რა ტიპის პასუხისმგებლობა შეიძლება აიღონ თავიანთ თავზე და ჩვენ მათ ვუხსნით იმ უპირატესობებს, რაც შეიძლება რომ პროფესიული განათლების კუთხით მიიღონ. მადლობთ, გიორგი. თქვენთან არიან ახალგაზრდები, რომლებსაც თქვენ თავადვე უწევთ გადამზადებას, უკეთებთ გადამზადებას, ამას აკეთებთ კონკრეტულ კოლეჯთან ერთად და თქვენთვის როგორც ბიზნესის წარმომადგენელისთვის რა კოოპერაცია ეს? რითია ეს კოოპერაცია მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ენერგო-პრო ჯორჯიასთვის შეიძლება ითქვას, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ძლიერი პროფესიული განათლების არსებობა საქართველოში. ჩვენი კომპანიის სტრატეგიული განვითარების გეგმის ნაწილადაც კი ვაქციეთ პროფესიული განათლების ხელშეწყობა. და ამისთვის ესე იგი დავიწყეთ თანამშრომლობა დაახლოებით 5-6 წლის წინ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით გავაფორმეთ მემორანდუმები საქართველოში არსებულ ყველა პროფესიულ სასწავლებელთან. ჩვენთვის რა თქმა უნდა საინტერესო არის ელექტროინჟინერიის და ენერგეტიკის მიმართულებები. დავიწყეთ კომუნიკაცია სტუდენტებთან, ვარჩევთ საუკეთესო სტუდენტებს, ვაძლევთ სტიპენდიებს მათ. სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი სტიპენდიანტი არის ვალენტინა დიახ და ძალიან სწავლის დამთავრების შემდგომ ველოდებით ჩვენთან კომპანიაში რა თქმა უნდა. ანუ ესეც შეიძლება თავისუფლად მოხდეს, ხო, რომ აი დაამთავრა ადამიანმა და შემდეგ თქვენთანვე დასაქმდეს. დიახ, რა თქმა უნდა, ეგ არის თავარი აზრი, ანუ სტიპენდიასაც იმიტომ გავუცემთ და სტუდენტებთან იმიტომ გვაქვს ახლო კომუნიკაცია, რომ ჩვენთან წამოვიდნენ. და დასაქმდნენ ჩვენთან. ჩვენ გვაქვს დასაქმების ძალიან ობიექტური სისტემა, ტესტირებაზე დამყარებული და ყველა სტიპენდიანტი თუ არა სტიპენდიანტი იქნება ეს უბრალოდ სტუდენტი, შეუძლია ჩვენთან გაიაროს სწავლის დასრულების შემდეგ საწარმოო პრაქტიკები ან სტაჟირება და შემდეგ დასაქმდეს ჩვენთან კომპანიაში. თქვენ აცხადებთ ამ ტიპის თქვათ აქტივობას, რომ აი ჩვენ ვიწევთ ადამიანებს იმისთვის, რომ თქვათ ჩვენივე ხელშეწყობით მოემზადონ და შემდეგ შანსი ექნებათ და აი ამ ტიპის ვაკანსიები თუ გამოგიქვეყნებიათ. რა თქმა უნდა, ვაკანსიები ყოველთვის ცხადდება, ნუ საიძეც იდება სხვადასხვა მასმედიის საშუალებითაც მათ შორის და ნებისმიერ მსურველს შეუძლია დასაქმება ჩვენთან, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ პირდაპირ აი ამ სტუდენტებზე გავიდეთ და სწორედ ეს ახალგაზრდები წამოვიყვანოთ, ანუ პირდაპირ კოლეჯებიდან ჩვენთან რომ აღმოჩნდნენ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს უფრო ეფექტურია, თქვათ, რომ პირდაპირ კოლეჯებს მიმართოთ? დიახ, იმიტომ რომ მიმართულებით რა მიმართულებას თქვენ გჭირდებათ? დიახ, იმიტომ რომ ძალიან დაახლოებით 15, ალბათ 20 წლიანი ჩავარდნა იყო პროფესიული განათლების კუთხით და ანუ ჩვენი კომპანიის თანამშრომლები არიან საშუალო ასაკს გეტყვით, ანუ ფილდზე დასაქმებული თანამშრომელი სადღაც 4000 კაცზე არის საუბარი, ესენი არიან 50 წელი და მეტი. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი ახალგაზრდა შემოვიდეს და ამიტომაც ვართ ჩართულები მაქსიმალურად ყველა საშუალებით ვცდილობთ, რომ დავაინტერესოთ ეს ახალგაზრდები. ეხლა ერთი საინტერესო პროექტს ვიწყებთ კოლეჯ მერმისთან ერთად დუალური განათლების პროგრამას ვიწყებთ. ერთად ალბათ სექტემბრიდან მომზადდება და დამტკიცდება ეს პროგრამა და ასევე დავამატებ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ კონტინგენტი საერთოდ წლების განმავლობაში უფრო 5-6 წლის წინ პერიოდებს რო შევხედოთ, საკმაოდ დაბალი დონე იყო სტუდენტების. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდევ უფრო აქტიურად ჩართულიყავით ამ პროცესში და დავიწყეთ სკოლის მოსწავლეებთან მუშაობა. ყოველწლიურად ჩვენ დაახლოებით კი არა და ზუსტად 50 სკოლაში რეგიონებში დავდივართ, ვატარებთ 1 საათიან გაკვეთილებს. ეს გაკვეთილები ეხება ენერგეტიკას, ანუ როგორ ხდება ელექტროენერგიის გამომუშავება, ალტერნატიული წყაროები. მაგრამ პრინციპში ეს ყველაფერი უნდა იყოს მოწოდებული თქვენთან, ხო? ეს თქვენ არ უნდა გიწევდეთ ალბათ ამის კეთება? თუ პრინციპში თქვენი მონაწილეობა კიდევ უფრო მეტად ზრდის, თქვათ, ინტერესს. აი, როგორ ფიქრობთ? ეს შეიძლება რომ პირდაპირ მოწოდებული კადრები იყოს და თქვენ არ გჭირდებოდეთ თქვათ ამის გაკეთება. თუ დუალური პროგრამა სწორედ იმას გულისხმობს, რომ თქვენ როგორც კომპანია იყოთ ჩართული თავიდანვე ამ პროცესში. დიახ, დუალურიც ზუსტად ამას გულისხმობს, რომ ჩვენ თავიდანვე ჩართულები ვიქნებით, ანუ დაახლოებით 50%, minimum 50% დროის სტუდენტმა უნდა გაატაროს კომპანიაში, პრაქტიკა და 50 თეორია. 50 თეორია, დიახ, და ამიტომ
აქ ერთი პატარა კითხვა უნდა დაგისვათ, სანამ გადმოვალ აქეთ ამ მხარეს ანას აბახტარაშვილთან. ირინა, ზოგადად პროცენტულობით რომ ავიღოთ მთელი განათლების სისტემის რა პროცენტს უნდა გულისხმობდეს პროფესიული განათლება? არსებობს ასეთი, თქვათ, დალაგებული მექანიზმი, რა გულისხმობთ კურსდამთავრებულების განაწილებას? იცით რა, ყველა ქვეყანას აქვს ცხადია სხვადასხვა მიდგომა, ეხლა გააჩნია, ასე ვთქვათ, ქვეყნის მოწყობას, ბიზნესის განვითარებას, თუ ბიზნესის განვითარება არ არის მაღალ დონეზე, ცხადია, მაშინ იქ აქცენტი უნდა გაკეთდეს უმაღლეს განათლებაზე, რომ ის ადამიანური კაპიტალის გამოყენება იქნას უფრო ეფექტიანი. ეხლა როდესაც ვსაუბრობთ გერმანიაზე, იქ სადაც განვითარებულია, ასე ვთქვათ, ავტომობილების წარმოება და იქ არის უამრავი ქარხანა, სადაც ადამიანები საქმდებიან, ცხადია, ბალანსი უფრო მეტად დაცული იქნება. ეხლა ჩვენ შემთხვევაში იმ შესაძლებლობებით შემთხვევაში ფარგლებშიც კი, რომელიც გვაქვს და არის უამრავი ბიზნესი, რომელიც ითხოვს მუშახელს, ბალანსი გვაქვს ძალიან დარღვეული. ეხლა ყოველწლიურად სკოლას ამთავრებს სადღაც 40,000 ბავშვი მოსწავლე. აქედან დაახლოებით 30,000-მდე მიდის, ცოტა მეტიც კიდევ 38,000-მდე მიდის უმაღლესში და 10,000 არის ყოველწლიურად დაახლოებით ჩარიცხვა პროფესიულის საფეხურზე. თუმცა მე შეიძლება თუ საქმდებიან მიტოვების მაჩვენებლებიც არის, მაგრამ დაახლოებით აი ესეთი ბალანსი გვაქვს, რაც არის საკმაოდ დაბალი. ხა ევროპის სტატისტიკას თუ შევადარებთ, მაგალითად, ჩვენთან ახალგაზრდების იგულისხმება 15-დან 24 წლამდე, ან კიდევ დასრულების მონაწილეობა პროფესიულ განათლებაში არის დაახლოებით 1.9%, როდესაც საერთაშორისო საშუალო და ევროპის საშუალო არის 10 და 15%. ჩვენი სამიზნე სწორედ ახალი რეფორმის ფარგლებში არის, რომ აი ეს 1.9%-იანი ნიშნული მინიმუმ 10%-მდე ავიყვანოთ და სწორედ ახალი შესაძლებლობები, ახალი კოლეჯები, ბიზნესის გააქტიურება, თქვენ ბრძანეთ ახლა გიორგის რო კითხვა დავუსვით, ჩვენ მარტო განათლების სამინისტრო და ვერც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა ვერ შეძლებს პროფესიული განათლების პოპულარიზაციას და კადრების მოზიდვას ვერ უზრუნველყოფს, თუ იქ არ იქნება ბიზნესის და ასოციაციების მაქსიმალური ჩართულობა. შესაბამისად, ეს არის ზუსტად ახალი სტრატეგია, რომ მოქნილი გახდეს პროფესიული განათლების მიწოდება, კოლეჯებმა, ბიზნესებმა, ასოციაციებმა უკვე ახალი კანონით შესაძლებელია ეს ოქტომბერში, რაც მივიღეთ, რომ ასეთი ტიპის კურსები შეიქმნას ბევრგან და შესაბამისად უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს და ისარგებლოს იმ შესაძლებლობით, რაც ბიზნესს აქვს. კი ბატონო, ქალბატონო, მე ახლა თქვენთან გადმოვდივარ შეკითხვით. მშენებლობა ეს არის ის თემა, რომელიც ამ წუთას ქართული ეკონომიკის ერთ-ერთ წამყვან, თქვათ, მიმართულებად შეიძლება ჩაითვალოს. მე მაინტერესებს, აი, რამდენად არის ახლა სამშენებლო ბიზნესი ჩართული ამ პროცესში, რადგან ეს ძალიან უნდა აინტერესებდეს მას. კარგი კადრები, მით უმეტეს ძალიან ბევრი გადაცემა გვაქვს ჩვენ გაკეთებული იმაზე, თუ როგორი ტრაგიკული შემთხვევებია ხოლმე ხშირად სამშენებლო მოედნებზე. სწორედ ეს მაინტერესებს. იქ ძალიან ხშირად მე ხდება ხოლმე გადაბრალება, თქვა, დამსაქმებლის მიერ დასაქმებულზე და საკმაოდ ძიმე ფაქტების მომსწრეები ვართ ხოლმე. ამიტომ მე მაინტერესებს, აი, რამდენად არის სამშენებლო ბიზნესი მზად ამ ყველაფრისთვის, რამდენად არის თვითონ მობილიზებული და რა ჭირდება კიდევ ბიზნესს, თუნდაც სახელმწიფოსგან, იმისთვის, რომ უფრო აქტიური გახდეს ამ პროცესებში. მოგესალმებით, მადლობა საინტერესო კითხვისთვის. პრინციპში ესე ვუპასუხებ, მზადზე მეტია სიტუაცია, ანუ რეალურად დღეს სამშენებლო ბიზნესი სამწუხაროდ განიცდის პროფესიულ შიმშილს. როგორც ქალბატონი ირინამ აღნიშნა, ჩვენ რეალურად ნიშნული უნდა ავწიოთ, მაგრამ ნიშნულის აწევა არ არის მხოლოდ უბრალოდ კვლევის ან რაღაც თეორიული განსჯის შედეგი. ეს არის რეალურად იმ პრაგმატული მიზნების მიღწევისთვის, რომელიც იგივე ეკონომიკის განვითარებას დაეხმარება. ანუ ჩვენ თუ შევხედავთ პროფესიულ განათლებას, რომელიც უნდა პარალელურად მისდევდეს ბიზნესის განვითარებას, სწორედ ის ფაქტორი, რომ თუნდაც აი რაც ახსენეს კოლეგებმა 5-6 წლის წინ ნაკლებად პოპულარული იყო პროფესიული პროფესიები, ეს ფაქტორი სამწუხაროდ ნეგატიურად აისახა ბიზნესზე და დღეს ძალიან ბევრი მიმართულებით კადრების მოძიება, პროფესიონალი კადრების და ხას უსვავ ხარისხს აქ, იმიტომ რომ ხარისხს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, საკმაოდ რთულია, მათ შორის სამშენებლო მიმართულებებით. ხარისხზე როდესაც საუბრობთ, პრობლემა არის მოტივაციაზეც.
თავის რაცხადი. მათ შორის თუნდაც სამწუხაროდ კურსდამთავრებულების мотиваციაზე და ალბათ ჩვენი და კომპეტენციაზე ალბათ. კომპეტენციაზეც, мотиваციაზეც, ისევ და ისევ კონტინგენტი, რომელიც ნელ-ნელა ასე ვთქვათ, გაუმჯობესებას ექვემდებარება, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო მეტის მოლოდინი და სურვილი, რომ იყოს უფრო მოტივირებული, უფრო მაღალი და უფრო რეალისტური მიზნებით შედიოდეს ასე ვთქვათ დასაქმების ბაზარზე. ამ კუთხით ხარად შეეხება ჩართულობას, თქვენ როგორც ბრძანეთ, რა თქმა უნდა, კერძო ბიზნესი ხვდება პრობლემას და ხვდება თავის პასუხისმგებლობასაც. გარკვეულწილად ნაწილი კომპანიები უკვე დაადგნენ იმ გზას, რაც იგივე გიორგი მახსენა, როდესაც ერთობლივად ხორციელდება სწავლის შედეგების მიღწევა კოლეჯსა და პრაქტიკის ობიექტზე და ეს არის ალბათ ყველაზე ისევ და ისევ პრაგმატული გზა, ვინაიდან ბიზნესი ამ შემთხვევაში სწორედ ავითარებს თავის სამომავლო კადრს და თავადაც ჩართული არის მისი პროფესიონალიზმის ფორმირებაში და ასევე რა თქმა უნდა იღებს მისგანაც გარკვეულწილად სერვისს, ხო, მარტივად რა ვთქვათ. გარკვეული ბიზნესი ცდილობს, რომ ესეთი ტიპის კადრები მიიღოს გარედან და პრინციპში ეს მოკლევადიანი პროგრამები, რომელიც ახსენეს, არის კიდევ ერთი და ძალიან საინტერესო ალტერნატივა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ბიზნესი არ იყო მზად, რომ ბევრი ფორმალობა, ასე ვთქვათ, თავის თავზე აიღო, ჩართული იყო გრძელვადიან პროგრამებში და სჭირდებოდა შედეგი დღეს. განსაკუთრებით უნდა დაგისვათ აუცილებლად. აი, რამდენად არის ბიზნესი კმაყოფილი იმ სტუდენტების, იმ ბავშვების კომპეტენციით, რომლებიც მოდიან უკვე თქვენთან სასწავლებლად. აი, რამდენად არის საკმარისი ის, რაც ოდნაც მათ უკვე აქვს მიღებული, რომ თქვათ განავითაროთ და რაღაცა პროფესიის შესწავლა დაიწყოთ ამ ადამიანების. ხო, აი ამაზე იყო პრინციპში საუბარი, რომ ხარისხი უკეთესი გვინდა რეალურად და იმედი გვაქვს, რომ სწორედ თუნდაც თქვენი გადაცემა არის ერთ-ერთი ვიდეო გზამკვლევი, ხო, აბიტურიენტებისთვის და მოსწავლეებისთვის, რომლებმაც უნდა აირჩიონ ჩვენი აზრით პროფესიული განათლება და გვინდა რომ მაქსიმალურად მოტივირებული ახალგაზრდები, მომზადებული ახალგაზრდები მოვიზიდოთ, იმიტომ რომ ისევ და ისევ კონტინგენტი საკმაოდ შედარებით დაბალი ხარისხის იყო ამ მიმართულებით. თუმცა სიტუაცია სწორდება ბოლო წლებში, განსაკუთრებით ამას ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ის საინტერესო განვითარება, რაც კოლეჯებში მოხდა, თუნდაც ახსენეს ტექნიკა, რომელიც საკმაოდ მაღალი ხარისხის კოლეჯებშიც მოიპოვება, ის განათლება, რომელსაც უკვე აწვდიან და სამწუხაროდ არ იყო რაღაც პერიოდის წინ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა, ხო, მაინც ნამდვილად ეს არის გამოწვევა და ნიშნული საწევი ნამდვილად არის დღეს სასწრაფოდ მისაღწევი შედეგი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი მაღალი დონის მაგალითად საგზაო ინჟინერი, თუმცა როდესაც იგივე თუნდაც საგზაო სამუშაოებზე ვსაუბრობთ, ინჟინერი გვჭირდება რამდენიმე, მაგრამ გაცილებით მეტი კვალიფიციური მუშახელი გვჭირდება, რომელიც სამწუხაროდ ასევე დეფიციტშია. თავისთავად ხადი, იმიტომ რომ ვინც უნდა ასწავლოს, ისიც საჭირო და კვალიფიციური კადრი უნდა იყოს. რუსუდან, თქვენ რას ჩათვლიდით, თქვათ, გამოწვევად პროფესიული განათლებისთვის, თუნდაც თქვენი კოლეჯის მაგალითზე, რა არის ის, რაც გაკლიათ და სიამოვნებით შეცვლიდით და როგორ შეცვლიდით? ჩვენი კოლეჯი არის ტურიზმის მომსახურების სფეროს კოლეჯი. საკმაოდ მოთხოვნადი პროფესიებია. აი, რა პროფესიებია რო ჩამოვთვალოთ და ახლა? კულინარიული ხელოვნება, კონდიტერია, გიდი, ტუროპერატორი, სასტუმრო მომსახურება, სარესტორნო მომსახურება. ეს არის ჩვენი პროფესია. ეს არის ალბათ ტოპ ტოპ იმის მიხედვით თუ რა მოთხოვნას ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები საქართველოს, იმიტომ რომ ნუ სოკოებებით ბრალდება სასტუმროებით, სხვადასხვა მარნებით, სხვადასხვა კაფეები, რესტორნები და შესაბამისად კვალიფიციური მომსახურება და კვალიფიციური მუშახელი აქ მართლა სასწრაფოდ მნიშვნელოვანია. რა გამოწვევები გაქვთ თქვენ? კონკურსი ძალიან დიდია. ხშირ შემთხვევაში ერთ ადგილზე 10 ადამიანამდე მოდის, ანუ ასაკით შეუზღუდავია. ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენ შემთხვევაში არის უცხოენის არცოდნა. ანუ ბავშვები, რომლებიც მოდიან პროფესიულ განათლებაში ტურიზმის სექტორში, ჩვენ ვაწყდებით აი ამ გამოწვევას, რომ ეწყობიან კოლეჯში და კოლეჯში არ ასწავლით უცხოენებს? ვასწავლით უცხოენას, ისწავლება ინგლისური, გერმანული, რუსული. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ გერმანიასთან ძალიან კარგი პარტნიორობა გვაქვს და ჩვენი ბავშვები სტაჟირებას გადიან გერმანიაში, უკვე ახალ პროგრამებში არჩევით მოდულად ავიღეთ გერმანული ენა. და 65-მა ბავშვმა უკვე სტაჟირება გაიარა გერმანიაში და ბევრ მათგანს უკვე ხელშეკრულებაც დაუდეს, ანუ ისინი აგრძელებენ მუშაობას გერმანიაში. ასევე ინგლისურიც არის ჩადებული, ინგლისური არის როგორც ზოგადი ინგლისური, ასევე დარგობრივი ინგლისური, თუმცა კი, როდესაც ტურიზმის სექტორზე
გვაქვს ჩვენ საუბარი, სასურველი იქნებოდა საბაზო უნარებით, უფრო მეტი უნარებით მოსულიყვნენ ბავშვები ტურიზმის სექტორში და უფრო განვითარება ენის უფრო ადვილი იქნებოდა ჩვენთვის, ვიდრე როდესაც საწყისი ეტაპიდან ვიწყებთ, მიუხედავად იმისა, რომ საბაზო განათლება მათ მიღებული აქვთ და ვთვლით, რომ უკვე იციან ის არ არის საკმარისი განათლება. ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენთვის არის სწორედ აი უცხოენის არცოდნა. თუმცა კი კოლეჯები, ანალოგიურად კოლეჯი კაროსი აღჭურვილია ძალიან კარგი მატერიალურ-ტექნიკური ბაზით. წელს კიდევ ერთხელ დაგვემატა ახალი აღჭურვილობა, რომელიც ულტრათანამედროვე აპარატურა არის სამზარეულოს მიმართულებით. კადრები არის პროფესიონალი, შერჩეული დასაქმების სფეროდან, ესენი არიან შებზარეულები, მენეჯერები სხვადასხვა სასტუმროებიდან და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ბაზარს მიაწვდიონ საუკეთესო კადრები. თუმცა კი, როგორც თქვით, გვაქვს რაღაც გარკვეული გამოწვევები. გამოწვევებს ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით, იმიტომ რომ არის იქ ისეთი გამოწვევებიც, რომელიც ალბათ საკანონმდებლო დონეზე უნდა გადაიჭრას. ზურა, აუცილებლად მინდა გითხოთ. შეიძლება თუ არა ჟურნალისტიკა როგორც პროფესია გადავიდეს არა როგორც უმაღლესი სასწავლებლის კომპეტენცია, არამედ გახდეს თქვა პროფესიული სასწავლებლის კომპეტენცია და ჟურნალისტები იყვნენ პროფესიონალები, რასაც მე მაგალითად მგონია, რომ ჟურნალისტი ყველაფერს სწავლობს მაინც მინდორზე, ასე ვთქვათ. ანუ ეს იქნება ტელევიზიის სამონტაჟოები, თუ ეს იქნება ვთქვათ გადასაღები მოედნები, მილიონი საშუალება არსებობს იმისთვის, რომ პროფესია შეიძინოს სრულიად პროფესიონალურ სასწავლებელში. ეს ხომ არ შეუწყობდა კიდევაც ხელს ვთქვათ პროფესიული განათლების პოპულარიზაციას, იმიტომ რომ თავისთავად ჟურნალისტიკა ძალიან მოდური პროფესია გახდა მით უმეტეს ბოლო პერიოდში. მოგესალმები ნინო, მივესალმები თქვენს მაყურებელს. იცი რა, ეხლა ჟურნალისტიკას საუბარი ცოტა მერიდება, იმიტომ რომ ზოგადად გლობალურ მასშტაბურ საკითხებზე ვსაუბრობ, თუმცა დავაკმაყოფილებ თქვენს ინტერესს. თქვენ კარგად იცით, რამდენი ჩემი კურსდამთავრებული მუშაობს, რამდენია თქვენი კოლეგა და სწორედ არ ვიცი, თუ საჭირო გვარებს სახელებს ათობით ჩამოვთვლი, ასობით, რომლებმაც დაადასტურეს, რომ სწორედ პროფესიული განათლება ჟურნალისტიკის მიმართულებით სწორედ ის არის, რაც დღეს ჟურნალისტიკას ჭირდება, იმიტომ რომ დარგობრივ ჟურნალისტებს ისინი ზდიან, ვინც იციან კონსტრუქცია სიუჟეტის, როგორ და გააკეთონ, როგორ და მოამზადონ ნიუსი, როგორ და ჩაწერონ თვითონ გადაიგონ და ამონტაჟონ და ასე შემდეგ. ანუ ის მოთხოვნები რა დღეს დგას ჟურნალისტიკაში, ჩემები ამას აკეთებენ. მაგრამ ეს საკმარისი არ არის, გამოვეხმაურები ქალბატონს, ენის არცოდნა, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, არა მარტო აი ტურიზმის მიმართულებით, ჩვენს მიმართულებით. ჩვენ დგავართ ახლა ძალიან სერიოზული დილემის წინაშე. ივლისში გვაქვს ტელეხიდი ძველ პარტნიორებთან, რომლებთანაც ერთად მსოფლიო გრან-პრი მოვიგეთ ამერიკელებთან ერთად. მათთან ერთად ვაკეთებ ტელეხიდს და აღმოჩნდა, რომ ჩემს უამრავ ძალიან საინტერესო ზრდასრულ სტუდენტთაგან მხოლოდ 3 იცის ინგლისური. ეს არის რამდენიმე ათეული ახალგაზრდა ზრდასრული, რომელსაც საბაკალავრო პროგრამები აქვს დასრულებული. ეს არ არის მხოლოდ სკოლა დამთავრებული ბავშვები. ეს საბაკალავრო პროგრამები აქვს დასრულებული და ვერც ერთი კოლეჯი გულწრფელად რო გითხრა, როგორ ინტენსიურადაც არ უნდა ასწავლო ინგლისური, შენ ინგლისურს იქ ვერ ასწავლი. იქ შეიძლება გააუმჯობესო, რომ ისე თქვა დარგობრივ ჟურნალისტიკაში რაღაც გარკვეული ტერმინოლოგია ასწავლო, მაგრამ 40 საათი დაუთმო კვირაში მხოლოდ იმას, რომ ასწავლო ინგლისური შეუძლებელი. ამას ვერავინ ვერ გააკეთებს, თავს ნუ მოვიტყუებთ. ამიტომ როცა ვლაპარაკობ ამ წოდნით უნდა მოვიდეს უკვე რა აუცილებლად, ხო, იქ დონეებია და იმ დონეს უნდა აკმაყოფილებდეს, ამიტომ როცა ვლაპარაკობთ პროფესიული განათლების პრობლემებზე, დღეს ყველაზე კარგ პოზიციაში არის სამინისტრო. იმიტომ რომ სამინისტრო დღეს ყველაზე მეტად ირჯება, ყველაზე მეტ თავისუფლებას იძლევა, ყველაზე მეტად ინიციატივების საშუალებას იძლევა. ასეთ სამინისტრო იშვიათად მინახავს, მე 30 წელია უკვე პროფესიულ განათლებაში ვარ. პრობლემაა სკოლა. ცალსახად სკოლასთან არის ძალიან სერიოზული. მაგრამ სკოლა ხო სამინისტროს პრობლემაა რა? ნუ როგორ თქვა, აი ეს რასაც გელაპარაკობს, ეს მოკლევადიან პრობლემები, პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოში ისე როგორც ძველად საბჭოთა კავშირში არსებობდა სკოლის გარშე სასწავლო დაწესებულებათა სისტემა, რომელიც კარგი იყო პროფორიენტაციისთვის, ის აღარ არსებობს.
ამიტომ ზოგადად ჩვენი შვილები, თქვათ, ახალგაზრდა თაობა დაბნეულია, როცა სკოლას ამთავრებს, ის რაღაცა თავის წარმოსახვაში ხედავს თავის პროფესია და არანაირი შეხება არ ქონია მანამდე, ამიტომ უჭის არჩევანის გაკეთება, ხო? მე ამთავრებს საბაკალავრო პროგრამას, შეიძლება სამაგისტროსაც, ვერ შოულობს სამსახურს, მე გაიგებს, რომ პროფესიული განათლება თუნდაც რაღაც საშუალებებს იძლევა და მე ბრუნდება პროფესიულ განათლებაში, ეს რასაკვირველია, არასწორია, თუმცა ყველა საკუთრება მიიღოს პროფესიული განათლება, ჯობია ქვემოდან ზემოთ. იმიტომ რომ მე შეიძლება გამოვიმუშაო პრაქტიკული უნარები, მაგალითად ჟურნალისტიკაზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო, ჩვენ ვდით, ვთქვათ, რეპორტიორს, რომელიც გეუბნებათ, რა მოხდა, სად მოხდა და როდის მოხდა ზუსტად, მაგრამ ის ანალიზს არ აკეთებს. იმისათვის რომ ანალიზი გააკეთოს, მას უნდა კონდეს რაღაც საბაკალავრო პროგრამა დასრულებული, ხო? ვთქვათ ენერგეტიკა. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში გახდება მხოლოდ ის ექსპერტი, ჟურნალისტი, ანალიტიკოსი ენერგეტიკაში, რადგან მან იცის ენერგეტიკა. აი ასეთი მოთხოვნები როცა დაუდგება, მას შეუძლია წავიდეს უკვე და საბაკალავრო განათლებაც მიიღოს. ჩიხები, რომელიც აქამდე არსებობდა, საბედნიეროდ აღმოფხვრა უამრავი ჩიხი სამინისტრომ და მე როდესაც ვაკებ სამინისტროს პროფესიული განათლების მიმართულებით ვაკებ, მე არ ვიცი უმაღლეს და სკოლის განათლების მიმართულებით რა ხდება. ეს არ არის ჩემი კვლევის საგანი. ამიტომ ეს გადაცემაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, საზოგადოებასთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილები, ჩვენი პრაქტიკული მაგალითები, ჩვენი მოდელებით, რასაც თავაზობთ სტუდენტებს უნდა ვაჩვენოთ, კარგით, ცუდით რა შეგვიძლია, ხო, იმიტომ რომ დღეს არ შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ აკადემიური განათლება ცუდია, არა, რასაკვირველია, აკადემიური განათლება მას აქვს თავისი მიზნები, მას აქვს თავისი გზა, პროფესიულ განათლებას აქვს თავისი მიზანი და არჩევანს როდესაც აკეთებ უნდა იცოს შენ რა გინდა. იმიტომ რომ პროფესიულ განათლებას ვერ შეცვლის აკადემიურ განათლებას და პირიქით. და სხვათა შორის არც ის არ შეიძლება ალბათ რომ აიძულო ადამიანს გააკეთებინო ის რაც მან შეიძლება საერთოდ არ აინტერესებს. ირინა, რამდენად შეიძლება საერთოდ ვიფიქროთ ზოგიერთი პროფესიის, თქვათ, გადმონაცვლებაზე პროფესიული ორიენტაციით. აი, რამდენად შეიძლება ეს იყოს განხილვის საგანი. იგივე მსახიობის პროფესია, იგივე რეჟისორის პროფესია, არსებობს ისეთი პროფესიები, რომლებიც ამ წუთას უმაღლესი განათლების კომპეტენციებია. აი შეიძლება ეს სურათი შეიცვალოს. ნამდვილად ეს უკვე შეიცვალა სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში და თუ კი გადავხედავთ საგანმანათლებლო სისტემების წყობას, ჩვენ შეგვიძლია დღეს ვილაპარაკოთ ისეთ ახალ სერვისზე, საგანმანათლებლო სერვისზე, რომელსაც ჰქვია მოკლე ციკლის პროგრამები. ეს გაჩნდა აუცილებლობა დადგა მას შემდეგ ევროპის სხვადასხვა საგანმანათლებლო სისტემებში, როდესაც გაითავისეს სპეციალისტებმა, რომ ბაკალავრიატი ზოგადად იყო უფრო მეტად თეორიული სწავლება, რომელიც არც ევროპის შრომის ბაზარს აღარ აკმაყოფილებდა, მისი კურსდამთავრებული ბუნებრივია საქართველოში ეს გამოწვევაც დგას. ამიტომ ბაკალავრიატის მოკლე ციკლი ეს არის ერთგვარი ახალი საგანმანათლებლო სერვისი, ახალი პროგრამები, ახალი კვალიფიკაცია, რომელიც საბედნიეროდ დაინერგა საქართველოში, სწორედ ახალი კვალიფიკაციების ეროვნული ჩარჩოს დამტკიცების შედეგად და ეს შესაძლებლობა აძლევს ადამიანებს ისეთი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას, რომელიც უკავშირდება ბაკალავრიატსაც, მაგრამ არის უფრო მეტად პრაქტიკული უნარების განმავითარებელი. ასევე მას აქვს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ბმა ბაკალავრიატთან, როდესაც შენ აბარებ მოკლე ციკლის პროგრამაზე, შენ შეგიძლია 2 წლის შემდეგ გახვიდე შრომის ბაზარზე, დაიწყო მუშაობა, ან თუ კი შენ გინდა ისევ დაბრუნდა განათლების სისტემაში, შენ შეგიძლია ძალიან მარტივად გააგრძელო და დააშენო მასზე 2 წელი და მიიღო ბაკალავრის დიპლომი. ეს არის ახალი შესაძლებლობა, რომელზეც განათლების სამინისტრო თავის პარტნიორებთან ერთად ძალიან აქტიურად მუშაობს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს ეს ახალი საგანმანათლებლო სერვისის და პროგრამების უნივერსიტეტების ბაზაზე, ისევე როგორც კოლეჯების ბაზაზეც იქნება ჩაშვებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის 2020 წელს გულისხმობთ. დიახ, ეს არის ის, რაც ჩვენს მოსახლეობას. დღეს ჩვენ მსჯელობთ და საუბრობთ გარკვეულ პრივილეგიებზე, სარგებელზე, პროფესიულ განათლებაზე. ბუნებრივი ადამიანები, როდესაც უსმენენ გადაცემას, მათ უნდა გქონდეთ ძალიან პრაქტიკული და პრაგმატული რჩევა. რა უნდა გააკეთონ ხვალ, როდესაც ჩვენ ამ ყველაფერზე საუბრობთ, თუ რა სარგებელი აქვს ზოგადად პროფესიულ განათლებას. ეს არის ძალიან
მარტივი სვლა მათი მხრიდან მათ შეუძლიათ დღესვე მიაკითხონ ყველა კოლეჯს, რომელიც დღეს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში არსებობს. ჩვენი გეოგრაფიული დაფარვა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში წელიწადნახევრის წინ ჩვენ დავფარეთ ყველა რეგიონი საქართველოში. დღეს უფასოდ პროფესიული განათლების მიღება არის შესაძლებელი ყველა რეგიონში. აღჭურვილი, როგორც ჩემმა კოლეგებმა ახსენეს, ეს არის აბსოლუტურად თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი და სხვადასხვა დონორების დახმარებით დღეს თქვენ ნახავთ თუნდაც ორივე სამივე კოლეჯი როგორი აღჭურვილია თუნდაც ელექტრომექანიზაციის პირობებში, რომელიც ჩვენ შეგვიძლიათ ვთქვათ, რომ ეს არის მომავლის პროფესიები, მომავლის უნარების განმავითარებელი პროფესიები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკის განვითარებისათვის, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესი. და რას აკეთებს პროფესიული განათლება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისათვის, ესეც აუცილებელი ადამიანებს უთხრათ, იმიტომ რომ ჩვენ დღეს გვყავს აქ თვით დასაქმებული ადამიანები, რომლებმაც პროფესიის შეძენასთან ერთად მათ მოახერხეს დაეწყოს თავიანთი ბიზნესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უნარი, სამეწარმეო უნარები, რომელიც დღეს დასახელებულია ევროპაშიც ერთ-ერთი საკვანძო უნარი ადამიანების ნებისმიერ საფეხურზე სწავლის დროს. აი, რამდენად არის რეგიონებში გათვალისწინებული ადგილობრივი მოთხოვნები, მაგალითად, აი ხო თქვენ მეწარმეები და თვითდასაქმებულები ახსენეთ, ხო? ბუნებრივია ამ ადამიანებს თავიანთი ლოკალური ბიზნესი აქვთ იქ, სადაც ცხოვრობენ. ასეთ შემთხვევაში თუ ის საჭიროებს სიტყვაზე ვეტერინარის დახმარებას, კონსულტაციას და მუდმივ კონტაქტზე იყოს ვეტერინართან, სიტყვაზე ვამბობ. თუ არის გათვალისწინებული უკვე რეგიონების მიხედვით ეს საჭიროებები და ის სპეციალობები, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან ადვილად შემდეგ დასასაქმებელი იმ კონკრეტულ რეგიონებში. აი, ამ ტიპის ვთქვათ, დანაწილებას თუ ახდენს და როდესაც ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას გეოგრაფიული გაფართოების შესახებ, გადაწყვეტილება ეფუძნება რამოდენიმე ასპექტს და ანალიზი ეფუძნება რამოდენიმე ასპექტს. ეს არის თვითონ რეგიონის საჭიროება, რეგიონის ეკონომიკური განვითარების გეგმები, ინვესტიციები, დემოგრაფიული მდგომარეობა, ახალგაზრდების და ზრდასრულების განაწილება და ეს ყველაფერი ერთად კომპლექსურად გვაძლევს ჩვენ ინფორმაციას თუ რა პროგრამები უნდა ისწავლებოდეს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში, რა მასშტაბის კოლეჯი უნდა გავხსნათ, ეს უნდა იყოს მცირე მასშტაბიანი თუ ეს უნდა იყოს უფრო დიდი კოლეჯი, ეს უნდა იყოს მულტიპროფილური თუ მონოპროფილური, ანუ ეს ინფორმაცია, რომელიც დღეს ქვეყანაში საკმაოდ ძლავრად არსებობს, სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, სხვადასხვა უწყებები ბუნებრივია ჩვენს გადაწყვეტილებას უდევს საფუძვლად სწორედ ეს მიმართულება. თუმცა პროფესიულ განათლებას არ აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზანი დასაქმება. მას აქვს ასევე ადამიანის თვით განვითარებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი დაატვირთვა, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ჩვენ ახალ დიასახლისებს, რომლებიც სახლში არიან, მათი მიზანი შეიძლება არ იყოს ის, რომ ისინი გავიდნენ და მაგალითად რესტორანში ან კაფეში დასაქმდნენ. მათი მიზანი შეიძლება იყოს, რომ უბრალოდ მათ თავიანთი ოჯახისთვის პროფესიონალურად და კარგად მოამზადონ კერძები. ამიტომ არ შეიძლება ამ ადამიანებს ჩვენ აუკრძალოთ პროფესიული განათლების მიღება. იმიტომ რომ ეს არის მათი განვითარების თვითრეალიზაციის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. ამიტომ ვფიქრობ, რომ მათთვისაც ნამდვილად უნდა იყოს ეს შესაძლებლობა შექმნილი. აქვე მე მგონი უნდა ვთქვათ აუცილებლად სხვა სტატისტიკასთან ერთად, რომ ჩვენ მუდმივად ვაწარმოებთ სტატისტიკას ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმებასთან დაკავშირებით და ასევე ბიზნესის კმაყოფილებასთან დაკავშირებით დამოუკიდებელი კვლევითი კომპანიები. აი, ეს ჩემი შემდეგი შეკითხვა, თუმცა შეგიძლიათ უკვე ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ 2018 წლის კვლევამ უკვე აჩვენა საგრძნობის შედეგი ორივე მიმართულებით ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმების სტატისტიკა დასაქმების მიმართულებითაც და ბიზნესის კმაყოფილების მიმართულებითაც, ესე იგი ბიზნესმა დაიწყო უკვე აქტიურად ნდობა სისტემის, თუმცა ამ მიმართულებით მაინც სამუშაოა. ისინი უკვე ენდობიან პროფესიული კურსდამთავრებულებს, იმიტომ რომ ჩართულები არიან ჩვენთან ერთად სწავლებაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობაა და რაც შეეხება დასაქმების მაჩვენებლებს, 60% არის 60%-ზე ავიდა უკვე კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ჯამურად, ვინც ამთავრებს ჩვენ კოლეჯებს 60% საქმდება და ეს არის საერთაშორისო საშუალო ეს არის ჩართული ბიზნესის, აი მათ შორის იმ ბიზნესებში სადაც ხორციელდება, ასე ვთქვათ, ვისთან ერთადაც ჩვენ ვახორციელებთ პროგრამს, ან სხვა ბიზნესებში, უბრალოდ რომელსაც გადაჭირდებათ და მიაგნებენ საწარმოებში თუ ასე შემდეგ და საერთაშორისო საშუალო არის 65% სხვათა შორის კურსდამთავრებულების დასაქმების და ჩვენი მიზანი სწორედ 2021 წლისთვის ეს არის, რომ დასაქმების მაჩვენებელიც გავზარდოთ, ასე რომ სტატისტიკა არის მზარდი და ძალიან იმედისმომცემი და აი ბიზნესთან და საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერებით დარწმუნებული ვარ, რომ
დასაქმების მაჩვენებლებიც გაიზრდება, თუმცა რაც ირინამ თქვა, თვითდასაქმება და ასე ვთქვათ, ადამიანური კაპიტალის განვითარება ზოგადად ქვეყანაში, გინდაც მათი, ვინც შეიძლება ეწეოდეს თვითდასაქმებას, ან კიდე ასე ვთქვათ, ემსახურებოდეს საკუთარ ლოკალურ სივრცეს, ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ირინა, და აუცილებლად დასასმელი შეკითხვა, მე უსათოდ მინდა ახლა გოგოებთან დაკავშირებით პრობლემა ნაკლებია, მაგრამ არის ერთი ძალიან დიდი დამარტყოლებელი ფაქტორი, ეს არის ჯარში გაწვევის თემა. ვფიქრობ, რომ ეს დგას დღეს სწორედ ძალიან დიდ პრობლემად პოპულარიზაციასაც რომ ვთქვათ შევეხოთ. ნახეთ როგორი კაზუსია. ანუ პროფესიულ სასწავლებელში მოხვედრის შემდეგ ჯარიდან ახალგაზრდა მამაკაცი არ თავისუფლდება. ამასობაში მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთგვარად დისკრიმინაციული იმ დროს, როცა ვთქვათ, სკოლის მოსწავლეს ან სტუდენტს არ ეხება და ის თავისუფლდება სავალდებულო საჯარო სამსახურისგან, ეს არანაირად არ ეხება პროფესიულ სასწავლებელში, ვთქვათ, ჩარიცხულ სტუდენტს. ვფიქრობთ თუ არა, რომ აქ არის ფაქტიურად საკანონმდებლო დონეზე შესაძლებელი ეს ყველაფერი, თუნდაც იმიტომ, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა უფრო სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება და ჩააბაროს პროფესიულ სასწავლებელში. ეს ერთგვარ დაბრკოლებად მათთვის არის სხვათა შორის ჩვენი კვლევებიც და ჩვენი ასე ვთქვათ დაკვირვებაც ცხადია ამას აჩვენებს, რომ ერთ-ერთი мотиваცია, რაც ახალგაზრდებს აქვთ, რატომაც ისინი მიდიან უმაღლესის მიმართულებით, არის მithumetes 2 წელს თუ დაიმატებს და ბაკალავრიატი და ჯარისგან ასე ვთქვათ თავის არიდების ცდელობა, რაც ცხადია ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა არ არის სასურველი, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ალბათ კიდევ მეტი ძალისხმევა უნდა დავხარჯოთ სკოლებში, სამოქალაქო განათლების სწავლებაზე, მოსწავლეებთან მუშაობაზე, რომ მათ დავანახოთ მათი ფუნქცია ქვეყნის სამოქალაქო თუ სამხედრო სიძლიერის მიმართულებით, ეს კიდე სხვა ბევრ პრობლემას უკავშირდება, რომ ისინი ეძებენ გამოსავალს, როგორ არ წავიდნენ ჯარში და მაგრამ როცა ადამიანს უნდა რომ ისწავლოს რაღაცა პროფესია. ასეთ შემთხვევაში მას უყვარს სამშობლო, მაგრამ უნდა პროფესია ისწავლოს. ასეთ შემთხვევაში რა გავაკეთებ? ამ თემაზეც მიმდინარეობს მსჯელობები, პარლამენტში შესული იყო კიდევაც ინიციატივა და ასე ვთქვათ, კონსულტაციები მიმდინარეობს ძალიან აქტიურად თავდაცვის სამინისტროსთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კურსი არის ნატოსა და ევროატლანტიკურ სივრცეში გაერთიანება, ამიტომ ეს საკითხი ძალიან ბევრ სხვა მასშტაბურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ საკითხებს უკავშირდება, ამიტომ სჭირდება ძალიან კარგად აწონვა, რომ ერთი საქმის გაკეთებით არ დავაზიანოთ მეორე და ისეთი, რომელსაც შემდეგ გადაყვება, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის მომავალი ძალიან გრძელვადიანი განვითარება, ამიტომ მოსაძებნია შუალედური გამოსავალი, ისეთი გამოსავალი, რომელიც ერთის მხრივ ადამიანურ დონეზე შესაძლებლობებს განავითარებს, მაგრამ მეორეს მხრივ არ დააზიანებს ქვეყნის სამხედრო და სხვა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო. თუმცა ახალგაზრდას შეუძლია რომ გითხრათ, რომ ვთქვათ, მე უმაღლეს სასწავლებელში ჩავაბარებ ამ წუთას, იმიტომ და არ ჩავაბარებ პროფესიულში, იმიტომ რომ იქ მე გამათავისუფლებენ სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან, ამ შემთხვევაში მე ეს პრობლემა მაქვს. ანუ ეს მაინც არის დიდი გამოწვევა, რომელიც არის აუცილებლად. ეს არის ზუსტად ამ ეტაპზე ვართ კონსულტაციების რეჟიმში პარლამენტთან, სამინისტროები ერთმანეთთან და დარწმუნებული ვარ, რომ გამოსავალი, ასე ვთქვათ, გამოიძებნება საუკეთესო, ისეთი, რომელიც ჩვენს ახალგაზრდებს მაქსიმალურად მისცემს საკუთარი პოტენციალის გამოხატვის შესაძლებლობას უნივერსიტეტის პროფესიულის თუ სამხედრო სწავლების ნაწილში. ასე რომ ამ თემაზე ჩვენ ალბათ გვექნება კიდევ შემდეგ. როგორია საერთაშორისო გამოცდილება ამ მიმართულებით? მე ქალბატონ კამერერს მინდა ახლა ვკითხო, როგორ არის გერმანიაში გადაჭრილი ეს პრობლემა? როდესაც ადამიანები ირჩევენ პროფესიულ განათლებას, ვთქვათ, არის თუ არა რაიმე ტიპის, ვთქვათ, დაბრკოლება მათთვის. აი, როგორ ხდება ამ პრობლემის გადაჭრა თქვენთან გერმანიაში? Okay. First of all, thank you very much for having us here. We're very proud to support the government of Germany, of Georgia, and these major reforms. And what we have heard that the direction to increase quality, I think this is absolutely the right way. And more practical orientation in that is absolutely because of European standards. So this will greatly help, especially in the sectors of the Georgian economy that are growing. And we also
სექტორებს. რაც შეეხება გერმანიას, არის დიდი მოთხოვნაზე დამოკიდებული, ანუ არის კერძო სექტორსა და კოლეჯებს შორის და სახელმწიფო შორის კოორდინაცია იმაზე რა უნდა ვასწავლოთ, როგორ უნდა ვასწავლოთ, ეს დამოკიდებული არის სამუშაო ადგილზე და განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის მათ უნდა გამოიცადონ რაღაცა, რომ კარგად ისწავლონ რაღაცა, რომ უფრო მეტად განვითარდეს. თუ ისინი უმაღლეს განათლებას გადაწყვეტენ შემდგომში, ესეც ეხმარება მათ. And we see that many choices that have been made by people that are actually in very important positions in Germany. ისინი საკმაოდ სერიოზულ პოზიციებს იკავებენ გერმანიაში და მათ პრაქტიკულმა გამოცდილებამ მისცა ეს გამოცდილება და ჩვენ ვხედავთ ვიხარია რომ საქართველოშიც ეს ნელა პოპულარიზაცია ხდება ამისი და ერთი კვირის შემდეგ იქნება ძალიან კარგი საშუალება ახალგაზრდებისთვის 15-ში თბილისში რესპუბლიკის ის მოედანზე იქნება რაღაც დღე, რომელსაც აღნიშნავთ პრაქტიკული გამოცდილების მიღებას შეძლებენ. სხვადასხვა მიმართულებით რაღაც ავეჯის წარმოება, ხე-ტყეზე მუშაობა, მათ შეეძლებათ საშუალება მივიდნენ იქა, დასვა კითხვები, როგორ არის პროფესია, როგორ კეთდება ეს პრაქტიკულად, როგორ გამოიყურება ესე თუ ეს პროფესია. ეს იქნება ძალიან პრაქტიკული გამოცდილება მათთვის და საინტერესო და მე ვეპატიჟები ყველას. სწორედ ეს კითხვა მინდოდა დამისვა თქვენთვის, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს საქართველოსიც პოპულარიზაციას 15-16 ივნისს მიმდინარე ძალიან საინტერესო ღონისძიება საქართველოში პროფესიული განათლების კუთხით. რამდენად იქნება, ვთქვათ, ეს ხელშემწყობი ფაქტორი, რომ უფრო ბევრი ადამიანი დაინტერესდეს პროფესიული განათლებით? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ექნება ძალიან დიდი ზეგავლენა ამას და განათლების სამინისტრო გვეხმარება, GIZ-ი მუშაობს ამაზე, გერმანიის საელჩოარი ჩართული ამ ღონისძიებაში. უფრო მეტი პოპულარიზაცია ჭირდება, მეტი ახსნა ჭირდება ამ ყველაფერს. ვაჩვენოთ მშობლებს, რომ მათ შეუძლიათ ენდოთ აი ამ საგანათლებლო გზას, რომ ამას შეუძლია კარგი პროფესიის სწავლება მათი ბავშვებისთვის და კარგი შემოსავალსაც ეს არის დუალური განათლებისთვის საინტერესო არის ეს რომ ბავშვები ანუ ახალგაზრდები გამოიმუშავებენ თავიანთ ხელფას თავიდან პირველივე დღიდან შეიძლება 3-4 დღე იმუშაონ კვირაში 3 დღე ისწავლონ და ბევრ პრაქტიკულ გამოცდილებას იღებენ და უფრო დამოუკიდებლები ხდებიან ბავშვობიდანვე ანუ ახალგაზრდობიდანვე და ეს მისცემს მათ საშუალებას რომ დაინახონ რა საერთაშორისო გამოცდილება არსებობს ვარიანტები არსებობს შეუძლია გერმანიაში იმუშაო, უცხოეთში იმუშაო, ანუ ბევრი შესაძლებლობა იხსნება თუ გაქვს ბევრი პრაქტიკული გამოცდილება და კომპანიებისთვის საინტერესო გამოცდილება. ბატონო შტრითმათერი, თქვენც უნდა გკითხოთ, რომელია ყველაზე პოპულარული პროფესიები გერმანიაში პროფესიული მიმართულებით? First and foremost, thank you very much for raising the question. I have to admit that my device went off about 15 minutes ago. If you aparatura, I would ask my colleague to just give me a quick So what are the main which professions are more So in Germany, certainly everything that relates to industry 4.0, everything that is somehow digital based, still mechatronics, still machine construction tools, Germany is still very strong, and of course it's the backbone of the economy. On top of that construction, I just learned today that construction sector is still one of the most growing sectors in Germany with a high demand of highly qualified ასე თქვათ სექტორი გერმანიაში და მაღალი მოთხოვნა არის მაღალ კვალიფიკაციურ მუშახელზე და ამ ხრივ არის მსგავსება საქართველოსთან, იმიტომ რომ საქართველოში იგივე არის მზარდი არის ეს სამშენებლო სექტორი. Also growing more and more, it will provide a lot of opportunities. რაც უფრო მეტად გაიზრდება, რა თქმა უნდა, მეტი იქნება დასაქმების ვარიანტები, იმიტომ რომ საქართველოშიც არის მზარდი ეს სამშენებლო და შესაბამისად დიდი მადლობა თაკო. მე მგონი ყური იქ არის დასამაგრებელი, თუ არ შეწუხდებით უბრალოდ რომ თხოვოთ ბატონ
ჩვენ სტუმარს რომ დაიმაგროს ყური. გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რამდენად არის შესაძლებელი რომ საქართველოში მოპოვებული პროფესიული დიპლომით, თქვა, შემდეგ ადამიანს შეეძლოს სხვადასხვა ქვეყანაში, თქვა, მუშაობა. რამდენად შესაძლებელია, როგორ ფიქრობთ? კი პასუხებ. კონკრეტულ ჩვენ შემთხვევაზე ვიტყვი მაშინ რა, ანუ ჩვენმა ლექტორმა მოგვცა იმის საშუალება, რომ ჩვენ პროფესიასთან პარალელურად ცისკოს პლატფორმაზე გვესწავლა ინგლისურ ენაზე და ინგლისური სერტიფიკატები აგვეყო. ეს უკვე გვაძლევს საშუალებას, რომ გარდა იმისა, რომ გვექნება ჩვენი სასწავლებლის დიპლომი, ასევე საზღვარგარეთაც დავსაქმდეთ, მაგრამ ეს არ არის ჩვენი ინტერესი, ჩვენ ქვეყანაში გვინდა რომ ვემსახუროთ და განვავითაროთ. და პოპულარიზაციისთვის ვიტყვი, რომ უკვე გავწიეთ მომსახურება რამოდენიმე მსხვილ სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციაზე და გამოვყოფ ეხლა რაზეც მუშაობთ, პატარა წვლილი შეგვაქვს ჩვენი GIZ-თან თანამშრომლობთ და ჩვენი წვლილიც იქნება 15-16 ივნისს პირველ რესპუბლიკის მოედანზე დიახ მობრძანდით, ანუ მოუწოდებ არა მარტო მომავალ სტუდენტებს, მშობლებსაც, რომ თავის შვილებისთვის მოვიდნენ, შეკითხვები დასვან, გაიგონ. არა, არ გინდათ, იმიტომ რომ როგორც წესი მშობლებს უნდათ რომ შვილი გამოვიდეს ან ექიმი, ან გამოვიდეს რაღაც ისეთი პროფესიის, რომ ხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხო, ანუ მაგას გულისხმობ, რომ შვილებისთვის შეიძლება ანუ ინფორმაცია მიიტანონ, არაფერი არ მოახდინონ. აგელი მენტალობაა გადასატეხი მეასები. გულისხმობ სკოლა. რა თქმა უნდა, სუდად რომ სკოლამდელი მშობლები. ბუნებრივია. მარიამ, აი სწორედ აქ მინდა ახლა თქვენ ჩაერთოთ და მიპასუხოთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან შეკითხვაზე, მე ვფიქრობ, აი სწორედ ამ მენტალობის გარდატეხვაზე როცა ვლაპარაკობთ, ხომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. იმიტომ რომ ის რაც გერმანიაში თქვა წლებია და საუკუნეა შეიძლება გრძელდება, ის ჩვენ არის აბსოლუტურად ახალი პროცესი. ყველა ახალგაზრდას თავი წარმოუდგენია სულ ცოტა მინისტრის ავარძელში, ხო, ბოლო თავის იდეალი, ყოველ შემთხვევაში ნუ პარლამენტში ან სადმე კარგ ადგილას. ეს არის თქვათ ოცნების სფერო, ძალიან ბევრი ადამიანის. ეხლა მე მაინტერესებს, როგორ უნდა დავამშვიდოთ ეს ადამიანები, რომ პროფესიული კოლეჯის დამთავრების შემთხვევაში და პროფესიული დიპლომის ქონის შემთხვევაში. რა პერსპექტივა იხსნება ადამიანის წინაშე? რა შეიძლება ეს იყოს მინიმუმი და რა შეიძლება ეს იყოს მაქსიმუმი? ერთმნიშვნელოვნად პირველ რიგში მოგესალმებით, რა თქმა უნდა, და მინდა რომ ერთმნიშვნელოვნად უნდა თქვათ, რომ პროფესიული განათლების გავლის, ანუ მიღების შემდეგ, ამა თუ იმ პროფესიული პროგრამის გავლის შემდეგ შეიძლება რომ ადამიანი იყოს ძალიან წარმატებული და ამის არაერთი მაგალითი არსებობს. აქ არაერთხელ ითქვა, რომ არ არის პროფესიული განათლება საკმარისად პოპულარული, რომ ამას უამრავი მიზეზი აქვს, თუნდაც ჩვენი საბჭოთა წარსული ნაკლები ინფორმირებულობა საზოგადოებაში და ვთვლით, რომ აი ეს, ანუ მარტო გამოწვევებზე რო არ ვილაპარაკოთ და ვილაპარაკოთ იმაზე თუ რა შეიძლება ამას დაუპირისპიროთ, არის ის, რომ რაც შეიძლება, როგორც ქალბატონ კამერერმაც ბრძანა, მეტი ინფორმაციის მიწოდება, მეტად ახსნა და ის, რომ ამ ადამიანებმა, რომლებიც ამთავრებენ სკოლას, არიან დამამთავრებელ კლასებში, ან გულისხმობს საბაზისო განათლების ბოლო საფეხურზე და მე-11 კლასებში, განიხილონ პროფესიული განათლება როგორც ერთ-ერთი შესაძლებლობა. ანუ გარდა ჩვენ ყველა თანხმდებით ალბათ იმაზე, რომ უმეტეს შემთხვევაში უდიდესი უმრავლესობა დამამთავრებელი კლასების განიხილავენ თუ რა არჩევანი გააკეთონ ამა თუ იმ უნივერსიტეტს შორის. ანუ არჩევანი კეთება ამა თუ იმ თქვათ უმაღლესი განათლების პროგრამას შორის და არ განიხილება ხოლმე პროფესიული განათლება როგორც შესაძლებლობა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი, ანუ როგორ თქვა, ჩემი მთავარი შეტყობინება შეიძლება იყოს ის, რომ განიხილონ ეს როგორც შესაძლებლობა, მიიღონ ინფორმაცია ამის შესახებ და მხოლოდ ამის შემდეგ გადადგან ნაბიჯი, რომ როგორც ბატონო ზურამ აღნიშნა, არ იყოს შემდეგ ის, რომ ის ფაქტი, რომ თქვათ გაიარეს რაღაც საბაკალავრო პროგრამა და შემდეგ აღმოჩნდეს ეს შესაძლებლობა და შემდეგ მიუბრუნდეთ პროფესიულ განათლებას და ზუსტად ეს 15 ივნისი არის ერთ-ერთი მიზანი ამ 15 ივნისის გენულ-ქართული პროფესიული განათლების დღეების არის სწორედ ეს, რომ მოვიდნენ, მიიღონ ინფორმაცია, მოსინჯონ ესა თუ ის პროფესია და აირჩიონ ამა თუ მოდულურ თუ დუალურ პროფესიულ პროგრამას შორის. ანუ რა თქმა უნდა განსხვავებულია შესაძლებლობები, რომელსაც ეს ორი პროგრამა იძლევა და ანუ ვთვლი, რომ ძალიან დაბალია ინფორმირებულობა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი რესურსი არის ამ დრომდე ჩადებული ამაში და ამაზე თქვათ ყველა მხარე იქ დაწყებული სამინისტროდან, ასოციაციები, თვითონ კერძო კომპანიები, რომლებიც თანამშრომლობენ და განმახორციელებლები არიან ამ დუალური პროგრამების, ამ საკითხზე მუშაობენ, მაინც ძალიან ბევრი არის ამ მიმართულებით გასაკეთებელი ისევ. ბოლო-ბოლო იცით რა მაინტერესებს, ხო შეიძლება თავდაპირველად გახდეთ ძალიან კარგი ექიმის დამხმარე, ვთქვათ, ექთანი, აი ამ სფეროში იყო ძალიან მაგარი და შემდეგ გადაინაცვლო და გააგრძელო. მიიღო უმაღლესი განათლება და გახდა უკვე წარმატებული ექიმი. ცხადია, რა თქმა უნდა. ეს ხო პირიქით უფრო, ვთქვათ,
დიდ ცოდნას და დიდ თქვათ რაღაც ბექგრაუნდს გაძლევს, რითაც მე შეგიძლია გაცნობთ უფრო წინ წახვიდე. ბუნებრივი. როგორც აქ უკვე ითქვა ქალბატონი ირინამ აღნიშნა, რომ არის ძალიან ფართო სპექტრი იმ პროფესიების, რომელიც შეგვიძლია რომ ავირჩიოთ. მოусინჯოთ ჩვენი თავი, რამდენად მოგწონს, ანუ რამდენად მართებულია ეს გაწყვეტილება, რომელიც ამა თუ იმ ეტაპზე მივიღეთ. მოგეხსენებათ, როდესაც პროფესიული ორიენტაციაზე არის ლაპარაკი და იმ მომენტზე, როდესაც ვიღებთ გაწყვეტილებას თუ რა გზას ვირჩევთ, მოგეხსენებათ, რამხელა ძალა აქვს კარგ მაგალითს, კარგ მაგალითებს. კარგი მაგალითი შეუდარებელია. შესაბამისად, ასევე არის შესაძლებლობა ზუსტად ამ პროფესიული განათლების დღეების ფარგლებში, რომ 16 ივნისს არაერთი წარმატებული ადამიანი ისაუბრებს იმის შესახებ, თუ რა გზა გაიარეს, როგორ მივიდნენ ამ გზამდე, რამდენ დიდი მნიშვნელობა აქვს შესაბამის სწორად გაკეთებულ გაწყვეტილებას სამოულო ცხოვრებისთვის, რას იძნელები შეხვდათ ამ გზაზე და როგორ მივიდნენ იმ, თქვათ, წარმატებამდე, რაც ამ მომენტში აქვთ. ასე რომ ველოდებით ყველას 15 და 16 ივნისს. გელა. კი ბატონო, შემდეგ გელასთან გამოწვევებზე უნდა დავასრულოთ მე. უბრალოდ ინფორმაციულ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას ეხება და ჯერთი პირველ რიგში მინდა რომ ამ ეთერიდანაც გერმანიის მთავრობას, საელჩოს, GIZ-ს მოუხადო უდიდესი მადლობა. ჩვენთან ერთად არიან ძალიან აქტიურად ბოლო ორი წელია განსაკუთრებით პროფესიული განათლების ნაწილში და ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, რომ ასეთი მასშტაბური, ასე ვთქვათ, ღონისძიება პროფესიული განათლების მიმართულებით სახალხო ღონისძიება, რომელიც ემსახურება იმას და მისი მთავარი სლოგანი საქმიანი ადამიანი, ადამიანის საქმეში ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ამაზე გაკეთდეს ძალიან დიდი აქცენტი და კიდევ ხაზს უსვამს, რამდენი რამის გაკეთებას ვაპირებთ ჩვენ გერმანიის მთავრობასთან ერთად მომავალში, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ის რომ სტუდენტებს, უბრალოდ მოსწავლეებს ინფორმაცია არ აქვთ, ეს ცხადია ყველა თითოეული ჩვენთაგანის ბრალია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თქვენ იცნობთ ახალი სტატიების სულ იწერება, როგორ განსხვავდებიან ეს ეგრეთ წოდებული მილენიალები 2000 წლის შემდეგ დაბადებული ბავშვები ჩვენი თაობებისგან. ისინი აკეთებენ აქცენტებს ხარისხზე, შემოქმედებითობაზე. ისინი ნაკლებად მატერიალისტები არიან, ვიდრე ეს ჩვენს თაობებში და წინა თაობებში. ანუ ისინი ძალიან კარგად არჩევენ იმ შესაძლებლობებს შორის, რაც არსებობს. რაც მათ სჭირდებათ ჩვენგან არის რომ ერთი რომ ხელი არ შევუშალოთ არჩევანის გაკეთებაში, რასაც მოდი ვაღიაროთ, რომ ხშირ შემთხვევაში მშობლებიც აკეთებენ, მასწავლებლებიც, ის საზოგადოება, რომელშიც ისინი ტრიალებენ და მნიშვნელოვანია, რომ სწორი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ვასწავლოთ, როგორ გაანალიზონ ის ინფორმაცია და სკოლის თემა გაჟღერდა აქ და ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, სკოლა არის ფუნდამენტი. ამიტომაც ჩვენ ამ რეფორმის ფარგლებში ზუსტად ეს დავაანონსეთ, რომ განათლების ყველა დონეზე უნდა მოხდეს კომპლექსურად მუშაობა. პროფესიული განათლება ვერ განვითარდება თუ სკოლაში არ იქნა მყარი საფუძველი იმუნარების მიცემით, რაც მას სჭირდება შემდეგ უნივერსიტეტში ამ პროფესიულში. ასე რომ ეს ინფორმაცია, რაც მათ უნდა მიეწოდოთ, საიდან მისდის ინფორმაცია მოსწავლეს? ან მშობლისგან, ან მასწავლებლისგან, ან სოციალური მედიისგან, რომელშიც ყველა ვაქტიურობთ, მაგრამ ასე ვთქვათ, თავს იქით ძალა აღარ არის, ხო, ასე ვთქვათ, იმდენად დიდი ინფორმაციის ფარგლებში უწევთ მათ მოღვაწეობა, რომ ისინი უკვე არჩევენ და ფილტრავენ ინფორმაციას. ამიტომ ცხადია რაღაცები ჩაივლის მათ მიღმა. ამიტომ მასწავლებლებმაც, მშობლებმაც ძალიან სწორი მესიჯები უნდა და გზავნილები უნდა გაუგზავნონ ჩვენს მოსწავლეებს და ჩვენის მხრივ, რა თქმა უნდა, სკოლის დონეზე უნდა დავგეგმოთ შესაბამისი ღონისძიებები. ასე რომ, ეს არის სრულიად განსხვავებული თაობა. ამ თაობას ესე მარტივად ვერ დაიმორჩილებ, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით. ძალიან მომწონს. ამიტომ ეს არის ის თაობა, რომელიც კრიტიკულად აანალიზებს ყველაფერს, რასაც მას მიაწვდი. უბრალოდ მე მგონია, რომ ჩვენ მათ უნდა შევქმნათ მაქსიმალურად სივრცე თავისუფლებისა, აზროვნებისა, რომ მათ გააკეთონ არჩევანი იმ, ასე ვთქვათ, თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე და იმ შესაძლებლობებზე დაფუძნებით. ასე რომ, ეს ღონისძიება სწორედ ყველასთვის არის. მასწავლებლებსაც მოუწოდებთ, რომ მოვიდნენ, მშობლებსაც, სკოლის დირექტორებს და თავად სტუდენტებს. ცხადია, რომ ყველამ შეიცნოს, ასე ვთქვათ, პროფესიული განათლების შესაძლებლობები, რომელიც დღეს არსებობს ქვეყანაში.
მე მინდა ვთხოვო ახლა გელას და მივცე წუთნახევარი გელას, წუთნახევარი ინოს, რადგან ძალიან შორიდან გვესტუმრა და მინდა რომ აი ამ გამოწვევებზე და შემაჯამებელი სიტყვა რო ვთქვათ, რა არის თქვენთვის გამოწვევა, რას ფიქრობთ, რა არის გამოსასწორებელი რომ ეს პროცესი დაიძრას უფრო სწრაფად და ნინო თქვენც გელა შემდეგ. კი ბატონო, მე ძირითადად მინდა შევაჯამო ის გამოწვევები, რომელიც თქვა დღეს დარბაზში გაიჟღერა და თქვა, რას ვაკეთებ, თქვა დეპარტამენტი ამ მიმართულებით, ხო? თუნდაც ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არსებობს დაბალი ინფორმირება პროფესიულ განათლების შესახებ, არ არის პრესტიჟული და ასე შემდეგ, ხო? ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანია, თქვა, ძალიან მოკლებადიანი, თქვა, PR აქტივობები ასე შემდეგ, მაგრამ იმისთვის, რომ პროფესიულ განათლება კარგად გავაცნოთ ადამიანს, ამისთვის საუკეთესო მაგალითია საკუთარი ხელით ნახონ, როგორ კეთდება ეს, საკუთარი ხელით ნახონ, საკუთარი თვალით ნახონ, როგორია კოლეჯები, გაიცნოთ თქვენ დამსაქმებებს და ასე შემდეგ. თუნდაც ის პროგრამა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ გადაცემის დასაწყისში, ეს არის მთავარი მიზანი. კი ბატონო, მთავარი მიზანი არის პროფორიენტაცია, თუმცა ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსწავლეებმა ან სასკოლო საზოგადოებამ იქნება ეს სკოლის მასწავლებელი, სკოლის დირექტორი თუ მშობლები, რომლებიც რომელთა როლი ძალიან მნიშვნელოვანია, უშუალოდ იყვნენ ჩართულები. თუმცა ეს ჩართულობა არ ნიშნავს ერთდღიან რაღაც აქტივობებს. ეს ჩართულობა ნიშნავს ორთვიან ან სამთვიან კურსებს. წარმოიდგინეთ, თუ გვინდა ჩვენ პროფესიულ განათლების შესახებ ცნობიერება ავამაღლოთ, ამ შემთხვევაში სკოლას, მოსწავლეს და თქვათ კოლეჯის საზოგადოებას სამი თვე აქვს იმისთვის, რომ ერთმანეთი გაიცნონ და ერთმანეთის შესახებ დეტალური ინფორმაცია მოიწიო, ხო? ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეულწოდ ეს პროგრამა და არა მარტო ეს პროგრამა, იმიტომ რომ დეპარტამენტის და სამინისტროს სხვა პროგრამებიც აქვს, რომელიც თქვათ ეხმარება საზოგადოებას პროფესიულ განათლების შესახებ ცნობიერების ამაღლებაში, იქნება ძალიან და თუ ვწდები ასაკობრივი შეზღუდვაც არ არის, შეუძლია ნებისმიერი ასაკის ადამიანს თქვათ რაღაცა მოსინჯოს ამ პროგრამაში არის ასაკობრივი შეზღუდვა, იმიტომ რომ ეს არის პროფორიენტაციის პროგრამა და პროფორიენტაციის პროგრამას გარკვეული ასაკია ყოველთვის ყველა ქვეყანაში, თუმცა პასუხს გაგცემთ ამ შემთხვევაში უკვე პროფესიონალების განვითარების პროგრამა ადრე იყო. მე რომ მეცხრე კლასის მოსწავლებისთვის იყო პროფორიენტაციის და პროფესიის არჩევაზე იყო, თუმცა რაც თქვენ ბძანეთ ეს უკვე წამოვიდა. ცხადია რომ მე-11-12 კლასელები ამბობდნენ ჩვენც გვინდა. ამიტომ ჩვენ ეხლა უკვე დავიწყოთ პილოტირებამ და პროგრამის ფარგლებში დავიწყეთ სასერტიფიკატო პროგრამის პილოტირება. ან გულისხმობ რომ პროგრამას ექნება ორი მიმართულება, საორიენტაციო, სადაც მე-11 კლასის ბავშვები მოსინჯავენ საკუთარ შესაძლებლობებს და თუ დაინტერესდათ, შემდგომში გადავალ სასერტიფიკატო პროგრამა. თუ სასერტიფიკატოს დაინტერესდა, მაშინ უკვე პროფესიული კოლეჯის კარი, ან უმაღლესების კარი, სადაც პროფესიული პროგრამა მიმდინარეობს, არის ღია. და ამ შემთხვევაში გაცნობიერებული ადამიანები მოდიან, რომლებიც არათუ ეჭვიეპარებათ იმაში, მინდა თუ არა ეს პროფესია, არამედ მათ უკვე სამთვიანი კურსის გაიარეს პროფორიენტაციის, მე საორიენტაციო პროგრამაც და უკვე კარიერული გზა აქვს ჩამოყალიბებული, რა უნდათ ამ პროფესიაში. ჩვენ ცხადია საზოგადოებასა და პროფესიულ კოლეჯებსაც გვინდა ესეთი ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა. თქვენ რა გინდათ, ნინო? ბევრი გამოწვევა, რაც პროფესიულ განათლებაში იყო, გადაჭრა პროფესიული განათლების შესახებ ახალმა კანონმა და ის გამოწვევები, რაც დარჩა, იმედი მაქვს, რომ ეს გამოწვევებიც გადაიჭრება. ჩართულობა არის მეტი, რაც შეიძლება კიდევ საჭირო, ინფორმირებულობა მეტი, ჩვენი ძალებით რაც შეგვიძლია ვცდილობთ, მაგრამ სრულად საზოგადოება უნდა ჩაერთოს, მშობლები ყველაზე მთავარი რაც არის, თვითონ არ მიიღონ გადაწყვეტილება შვილების ნაცვლად, რასაც ძალიან ხშირად აკეთებენ და ჩვენ კოლეჯებში ვაწყდებით ამის ფაქტებს, მოყვებიან და ამბობენ, არა შენ ეს არ გინდა, ეს გინდა. ასეთი რამ ხდება დღესაც? კი, ხდება. ხდება და აი სწორედ ეს უნდა აღმოიფხვრას, ყოველივე ამის შედეგად უკვე პროფესიული განათლება განმეორდები და ვიტყვი, რომ მისი იმიჯი არ არის ის, რაც იყო წლების წინ და ძალიან ამაღლდა, უკვე აღარ იმუქრებიან არც სკოლებში და რაღაც გარეთ რო აი ეხლა შენ თუ არ ისწავლი რაღაცა და გაგერ გადახვალ პროფსასწავლებელში, აი ესეთი რაღაცები უკვე აღარ არის და აი ეს მხარდაჭერა რაც გვაქვს, ეხლა უკვე ზრდასრულთა მომზადებისა და გადამზადების პროგრამები, რაც დავიწყეთ უკვე და პირადად ჩვენს კოლეჯში ფაზისში ელექტრიკოსის სპეციალობის მიმართულებით ერთ-ერთ კომპანიასთან უკვე ვახორციელებთ ესეთ კურსს, ძალიან მნიშვნელოვანია, ესეთ ანუ უფრო მოკლე გზა დასაქმებისაკენ, თვითონ ხედავს დამსაქმებელი ადგილზე კომპანიაში თუ რა შესაძლებლობები აქვთ იმ მსმენელებს, რომლებიც მათთან გადიან ამ კურსს და დასაქმების შანსიც მაღალი არის ამ შემთხვევაში, როგორც დუალური პროგრამებისას. აი დასაქმების თემა, აი თუ გაქვთ დაახლოებით სტატისტიკა, რამდენი ახალგაზრდა დასაქმდა, ეს ალბათ პოპულარიზაციისთვის მაგალითის თემას შევეხოთ, არის იდეალური, როდესაც შენ თვალწინ ახალგაზრდა ამთავრებს თქვათ სასწავლებელს და იქვე
საქმეება. აი, ამ ტიპის, თქვათ, საუკეთესო მაგალითები თუ არის ხოლმე მეტად არის და არაერთი საზოგადოებისთვის არის უამრავი მაგალითი ამისა. ყველა პროფესიული პროგრამა საწარმოო პრაქტიკის კომპონენტს მოიცავს და აი პრაქტიკის შემდგომ საქმდებიან ადამიანები, ტოვებენ ადგილზე სამუშაოდ, იქ აკვირდებიან იმ უნარებს, რასაც ამჟღავნებენ შემდეგ პრაქტიკულ პროცესში და აი მაგალითად ჩვენთან კოლეჯში დაახლოებით 75% საქმდება. ეხლა ვერ ვიტყვი რომ ყველა სპეციალობაზე ერთნაირად არის სპეციალობები, სადაც მართლა 100% საქმდება, არის სპეციალობები 50-70-30. თუმცა უმაღლესასწავლებელ დამთავრებულებთან დაკავშირებით შეიძლება გაცილებით უფრო მძიმე სურათიც იყოს, იმიტომ რომ მე თუ ზუსტად მაქვს ინფორმაცია, სადღაც 12-13 სტუდენტი არის ყოველწლიურად, რომლიდანაც დასაქმების პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია, რამდენადაც ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია. ჩვენ განათლების თემებს ძალიან ხშირად შევეხებით, ხშირად შევხვდებით ერთმანეთს სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დიდი მადლობა იმისთვის, რასაც ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებთ, ეს მართლა ძალიან დასაფასებელია. მე მინდა უბრალოდ მოგმართოთ ყველას. დღესვე მზად ვარ შევიცვალო პროფესიაც. დღესვე მზად ვარ ჩავერთო ძალიან ბევრ საინტერესო გამოწვევაში, რასაც ცხოვრება ჩვენ თვალწინაგდებს, ასე რომ მე ახალგაზრდებს მოგიწოდებთ აუცილებლად სადეთ თავი ძალიან ბევრ პროფესიაში. თქვენ შეიძლება ყველაფერში გაგიმართოთ და იყოთ ძალიან კარგი. შეიძლება ჩვენ ერთ დღეს აღმოაჩინოთ, რომ აი ეს კონკრეტული პროფესია არის თქვენ ამისთვის ხართ დაბადებულები. მე ქალბატონი ირინას დავეთანხმები, მილენიალები აბსოლუტურად სხვანაირი ადამიანები არიან. მე მათ მივესალმები, მათ პროტესტანტულ ბუნებას და მათ სწორედ იმ დაუმორჩილებლობას ძალიან მივესალმები და ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი გამარჯვებების საწინდარი. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ მომავალ შაბათს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვმუშაობთ. შევხვდებით ერთმანეთს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის.